საღამოშიდობის ეთერშია პოლიტმეტრი, მე ჟურნალისტი ნინო ჟიჟილაშვილი ვარ. შედეგების გაცნობიერებისა და ახალი სტრატეგიის დაგეგმვის კვირის დასაწყისი პოლიტმეტრში დღეს. ერთმანეთის პირისპირ დარჩენილი ორი პოლიტიკური პოლუსი. წინ მეორე ტურია, რომელშიც არჩევანი შეზღუდულია, თუმცა მაინც საქართველოს მოქალაქეების გასაკეთებელი. ამიტომ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ თქვენ რამდენიმე კვირაში კიდევ უფრო მეტად ინფორმირებული არჩევანი გააკეთოთ. ვაშაძეს და რუსეთს დაუთმო ქვეყანა. ინფორმაცია, რომ ზურაბიშვილი კანდიდატურას მოხსნიდა, არ დადასტურდა. პირადად გაძლევთ პირობას, რომ დავიცავ ბოლო შესაძლებლობამდე ყველა ხმას. ეგზიტ პოლი, რომელმაც მეორე ტური გამოაცხადა, დადასტურდა. პირველმა შოკმა ქართულ ოცნებაში და პირველმა ეიფორიამ ნაციონალურ მოძრაობაში გადაიარა. ჩამოყალიბდა პირველი გზავნილები ამ ორჩევლისთვის. თუ ვაშაძე მოიგებს არჩევნებს, ეს იქნება ნაბიჯი საქართველოში სამოქალაქო ომის დაწყების. საპრეზიდენტო არჩევნები ვერაცდა ძალადობას, გარჩევებს, შეურაცხყოფას. ქვეყანაც და საარჩევნო სივრცეს დარჩა ისევ რადიკალიზებული. 13-54, ახლაც ახლოსში ვარ. ვაშაძე 209 სალობი 103. რაკნან მათ, ვისაც მძიმე დახსოვს 9 წელი და სასტიკად არ მოსწონს 6. პოლიტმეტრში დღეს. ქვეყანა საპრეზიდენტო არჩევნების არაპროგნოზირებადი მეორე ტურის წინაშე. დამოუკიდებელი საპრეზიდენტო კანდიდატი მედიამ დღეს ქართული ოცნების პოლიტსაბჭოზე აღმოაჩინა, რომელიც 4 საათზე მეტ ხანს გაგრძელდა. მას ბუნებრივია, ბიძინა ივანიშვილიც ესწრებოდა, დღესაც სალომე ზურაბიშვილი მედიასთან ურთიერთობის ჩვეულ რეჟიმში იყო. როგორ ახართ? გამარჯვება მეორე ტურში ყველა ძალებით, ყველა ღონებით, ყველაფრით. იწყება ბრძოლა. როგორ აპირებთ ამ ბრძოლაში გამარჯვებას და მეორე ტურისთვის აგეგმები გაქვთ? გამარჯვება მეორე ტურში. საუთენსალმე გუშინ გედი ფოფხაძემ განაცხადა, რომ გამარჯვება მეორე ტურში. გამარჯვება მეორე ტურში. გუშინ ქართულმა ოცნებამ ახალი გზავნილის ცირკულაციას სცადა. ეს გზავნილი დეპუტატ გედევან ფოფხაძის ავტორობით გავრცელდა. თუ ვაშაძე მოიგებს არჩევნებს, ეს იქნება რეალური ნაბიჯი საქართველოში სამოქალაქო ომის დაწყების თვალსაზრისით. მე ამაში ფაქტობრივად დარწმუნებული ვარ. ამის თქმის საფუძველს მაძლევს სწორედ ის რევანშისტული განწყობები და ის ამოცანა, რომელიც ნაციონალურ მოძრაობას გააჩნია, რომ ჩამოიყვანოს სააკაშვილი, გამოიყვანოს მერაბიშვილი, გამოიყვანოს ახალაია და რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი მიმართული იქნება იმ პოლიტიკური ოპონენტების ლიკვიდაციისკენ, რომლებიც სააკაშვილისთვის პრობლემას წარმოადგენს, აცხადებს გედევან ფოფხაძე. ამის ფონზე გამოდის კიდევ ერთი გზავნილი, არ დაუშვებთ ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში დაბრუნებას. პროცესში ჩაერთო მედია, ტელეიმედის ფორმით, ბიზნესი, მაგალითად ალკოჰოლური სასმელების მწარმოებელი კომპანია ზეარისი დროებით წყვეტს მუშაობას და ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ კამპანიის დაწყებას გეგმავს. კომპანიის დამფუძნებელი ყოფილი დეპუტატი გოჩა ფიფია. დღეს განცხადება გააკეთეს ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნის დროს დაზარალებულმა და გარდაცვლილი პირების ოჯახებმა. ისინი ქმნიან შტაბს და იწყებენ ბრძოლას იმისთვის, რომ ყოფილი ხელისუფლება არ დაბრუნდეს უკან. ეს პროცესი, როგორც ჩანს, მიიღებს უფრო ორგანიზებულ ხასიათს. ჯერჯერობით ახალი არაფერი იკვეთება ოპოზიციური გაერთიანება ძალ ერთობაშია შტაბის ფლანგზე. ბოლო ერთი დღეა ვაშაძის გარემოსვლა ძირითადად ახალქალაქში მომხდარ ინციდენტზე ითხოვს პასუხს, ვინაიდან სჯერა, რომ ამ ძალადობის ინციდენტს სათავეში უდგა ოცნების მაჟორიტარი დეპუტატის ენძელ კოიანის ძმა. ოპოზიციური გაერთიანებამ კოიანისთვის სადეპუტატო უფლებამოსილების შეწყვეტას მოითხოვს. გრიგოლ ვაშაძის მხრიდან გაკეთებულ განცხადებას, რომ ის პრეზიდენტობის შემთხვევაში შეიწყალებს მის თანაგუნდელებს, უკვე მოჰყვა გამოხმაურებები ციხიდანაც და უცხოეთიდანაც. მიხეილ სააკაშვილი, რომელიც ბოლო დღეებში მუდმივად ხაზია ხან ფეისბუქის საშუალებით, ხან სამაუწყებლო კომპანია რუსკავიორით, აცხადებს, რომ არაფერი აქვს შესაწყალებელი. იგივე განცხადებას ავრცელებს ციხიდან თავდაცვის ყოფილი მინისტრი ბაჩუ ახალაია. უხვად იყო პოლიტიკური განცხადებები დღეს პარლამენტში, ვნახოთ მათი ნაწილი. ყველანი ერთად ჩვენ არ დაუშვებთ რუსული მენტალიტეტის ჩინოვნიკის მატრიოშკას გაპრეზიდენტებას, რომლის შიგნით ზის სააკაშვილი, იმის შიგნით ზის მერაბიშვილი და სხვა მატრიოშკებში სხედან სხვადასხვა დამნაშავეების მოდელირებული ქრონიკა, მოდელირებული კალანდობა, მოდელირებული რეალობა, დახოცილი ადამიანები, რობაქიძე, გირგვლიანი, დიახ, ეს იყო ის პოლიტიკური ძალა, რომელიც დღეს ცდილობს რეინკარნაციას, ცდილობს თვალი აუხვიოს
მეგობრებო, ჩვენ საზოგადოებას თქვენი ეს ნაბიჯი არის თქვენი ბოლო მცდელობა მოატყუოთ საზოგადოება. ქართული საზოგადოება დამერწმუნეთ აღარასდროს მოტყუდება. წააგეთ, იმიტომ რომ გახდით ერთი ადამიანის კაპრიზებზე მოსიარულე ძალა. რომელმაც ისე გადაწყვიტა, ვინ შეერჩია კანდიდატად საპრეზიდენტო არჩევნებში, რომ არც კი გკითხათ, რომელმაც ისე გადაწყვიტა, მოეხსნა პრემიერ-მინისტრები, რომ არც კი გკითხათ და რომელიც ხვალდაზე დადგება და ისე მოგისურვეთ აქედან უმრავლესობას, რომ არც კი გკითხავთ. არც ერთი სიტყვა გუშინდელი ძალადობის დაგმობის. ახალქალაქში ოპოზიციურ პარტიაზე გრიგოლ ვაშაძის ოფისზე ხელკეტებით თავდასხმის ფაქტის დაგმობის არც ერთი სიტყვა ეხლა აქ არ მომისმენია. არც ერთი სიტყვა არ მომისმენია იმ სამარცხვინო და სახიფათო განცხადებისგან დისტანცირების ან დაგმობის, რომ თურმე თავრობის მარცხი არჩევნებში ნიშნავს სამოქალაქო ომის დაწყებას. ანუ თქვენ აპირებთ სამოქალაქო ომის დაწყებას, თუ ხალხი უარს გეტყვით. ამას ნიშნავდა ის თქვენი კოლეგის განცხადება. და თქვენი დუმილი აქ ამ ორ საკითხზე არის შეერთება ამ განცხადებაში. თქვენი ევროპელობა დასრულდა აი იმ დღეს, როდესაც გამოხვედით და განაცხადეთ, რომ ხარს უჭერთ ნაციონალურ მოძრაობას. ფარ დაეხადა თქვენს ვითომ ევროპელობას. ალბატონმა სალომე ზურაბიშვილმა არაერთხელ დაგამარცხათ მაშინ, როდესაც გამხილათ თუ რა ძალას წარმოადგენდით, ოპოზიციაში არ შეგეგუათ და ბოლომდე იბრძოლა და თქვენ რისი იმედი გაქვთ? ჩაიხედეთ სტატისტიკაში. მშვიდად და წყნარად შეეგუეთ ბედს. შეეგუეთ დამარცხებას. მოემზადეთ ოპოზიციაში გადასასვლელად. 2 წელიწადი აქვს ვივარ ჩვენ, ხო აგერ სრულდება. 2 წელიწადია ბიძინას აგინებენ, ესენი და მატულობენ და იზრდებიან. იქნებ ჩვენს გინება დაუწყოთ ბიძინას და გაიზარდოთ და გაიმარჯვოთ. მე მაინც მჯერა იმისი, რომ არანაირი არჩევნები არ ჩატარებულა და არანაირი ხმები არ დათვლილა. დაიწერა სუსის მიერ ეს კიდევ დიდი უბედურებაა. სუსე ატარებს არჩევნებს და ის იმ შუაშია, სწორედ. მე არ ვიცი უმრავლესობის პატივცემულ წევრებს წაკითხული აქვთ თუ არა სალომე ზურაბიშვილის წიგნი, წაიკითხეთ ეს წიგნი. აიკითხეთ ეს წერილები და მე ვნახავ, რატომ გაგიკვირდებათ, რომ ქართველი ხალხი მას ეძახის იმას, რაც ეკუთვნის მოღალატეს. რამდენიმე წუთში პოლიტმეტრში ბიძინა გეგიძე ქართული ოცნების პოლიტსაბჭოს წევრი, გიგა ბოკერია ევროპული საქართველოს პოლიტსაბჭოს თავმჯდომარე, თამარ კორძაია რესპუბლიკური პარტია და ასევე ბოლო ბლოკში ერთმანეთის პირისპირ საკუთარი განსხვავებული პოზიციებით ლაშა ჟვანია პატრიარქის ფონდის ხელმძღვანელი და გია ჭანტურია საზოგადოებრივი მაუწყებლის ყოფილი ხელმძღვანელი. და ვიდრე ეთერში სტუმრებს მოვიხმობთ, ვნახოთ რა შედეგით ასპარეზობს ბოლო წლებია პოლიტიკური სივრცის ორი მთავარი კონკურენტი, თქვენ ეს სავარაუდოდ იცით, მაგრამ გადავხედოთ რიცხვებს, რა შედეგი დადეს მათ 2012-ის შემდეგ. 2012 წელს ქართულმა ოცნებამ მიიღო ამორჩევლის 1,191,000 ხმაზე მეტი. თუკი დღევანდელ ამ მომენტისთვის არსებულ ციფრს მოვიხმობთ, ამ წუთში ეს მაჩვენებელი არის 615,693 ხმა, თუმცა ეს არ არის საბოლოო მაჩვენებელი ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ არ არის გამოქვეყნებული ჯერ არჩევნების საბოლოო შედეგი. რაც შეეხება ნაციონალურ მოძრაობას, 2013 წელზე გავამახვილებ ყურადღებას, ვინაიდან ეს იყო პირველი არჩევნები, საპრეზიდენტო არჩევნები, როდესაც ნაციონალურმა მოძრაობამ არ გამოიყენა, უშუალოდ ვეღარ გამოიყენა თავისი ადმინისტრაციული რესურსი და იყო ოპონირებაში უკვე ოპოზიციის სტატუსით, მაშინ მათ მიიღეს 354,103 ხმა და 2018 წელს ახლა ასევე არასაბოლოო შედეგი, მაგრამ მაქსიმალურად მიახლოებული გახლავთ 601,209 ხმა. დინამიკა სახეზეა შემდეგნაირი 2012-დან 2018 წლამდე ქართული ოცნება მინუსშია 9,5 ხმაზე მეტით და ნაციონალური მოძრაობა პლუსშია 247,100 ხმაზე ცოტა მეტით, თუმცა შეიძლება ამას
მივუმატოთ, შეიძლება პირდაპირ არ აისახოს მომდევნო მეორე ტურში პლუსით ზუსტად, მაგრამ მაინც გასათვალისწინებელია, რომ მისი განაყოფი ევროპული საქართველო პირველ ტურში იღებს 174,842 ხმას, ანუ ზრდა სახეზეა, კლებაც სახეზეა. ჩვენ გადავდივართ ჩვენი გადაცემის პირველ სტუმართან, ბიძინა გეგიძესთან, ქართული ოცნების პოლიტსაბჭოს წევრთან. საღამოშიდობისა ბატონო ბიძინა, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მადლობა განსაკუთრებულად იმისთვის, რომ დღეს ჩვენ დისარ ვესაუბრეთ, მაგრამ ვერც პარტიის პრესამსახურის ხაზით, ვერც პერსონალური ხაზით ვერ შევძელით უბრალოდ ადამიანის პოვნა, ვინც ჩვენ გაგვესაუბრებოდა, მიზეზი იყო დროის უქმნობა. მადლობა რომ თქვენ გორში ხართ და იპოვეთ დრო. მოკლედ მოდით დავიწყოთ პირველი ჩემი კითხვით. მე დღეს მოვისმინე ასეთი რამ, რომ პარტიაში იგეგმება საკადრო ცვლილებები. თუ შეგიძლიათ მითხრათ, რა მიმართულებით იგეგმება ეს საკადრო ცვლილებები? ბუნებრივია ეს უკავშირდება არჩევნებს. ჩვენთვის გასაგებია, რომ ვიღაცამ უნდა აგოს პასუხი იმაზე, რომ ორგანიზება ვერ მოხერხდა ჯეროვნად. რა იცით ამ საკადრო ცვლილებების შესახებ? მოგესალმებით, მივესალმები აყურებელს. ცოტა უჩვეულო ფორმატში გვიწევს საუბარი, აქ საკმაოდ ცივა, მაგრამ არ აუშავს. რაც შეეხება პარტიაში ცვლილებებს, მივესალმები, თუ პარტიაში მოხდება ცვლილებები. დეტალებზე საუბრიდან თავს შევიკავებ, თუმეტეს პირდაპირ ვამბობ კონკრეტულ კონსულტაციებზე ან ამ თემაზე, თქვათ, საუბარზე მე არ ვესწრებოდი, ეს ჩვეულებრივი ამბავია მიზეზთა გამო. თუ იყო ესეთი, საკმაოდ ფორსირებულ რეჟიმში გვიწევს ყველას მუშაობა. აქედან გამომდინარე მივესალმები ამ ცვლილებებს, რომელიც უნდა განხორციელდეს პარტიაში. ამ გადაწყვეტილებას. ბატონო ბიძინა, აი რომ მაინც მივუბრუნდე ამ შეკითხვას კიდევ ერთხელ. პარტიის თავმჯდომარე გახლავთ ბიძინა ივანიშვილი, რომელიც არსად არ წავა და ვერ წავა ბუნებრივია ახლა ამ ეტაპზე. თავმჯდომარე კახი კალაძეა, გენერალური მდივანი და აღმასრულებელი მდივანი გახლავთ ირაკლი კობახიძე. ესე იგი რჩება ორი ადამიანი, ირაკლი კობახიძე, კახა კალაძე. თქვენ ფიქრობთ, რომ მენეჯმენტი ამ მიმართულებით შესაძლებელია? მაინც მაინტერესებს რომ ვიკითხო თქვენი აზრი ამასთან დაკავშირებით. როგორც ერთ-ერთი წევრის მე კონკრეტულ პერსონალებზე არ მიფიქრია, ეხლა ამ ასე ვთქვათ ჩვენ ფორმატში თუ დავიწყებ ფიქს, შეიძლება, რა ვიცი, არ მგონია საინტერესო იყოს. უბრალოდ გადაწყვეტილება კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ მე მგონი თქვენ ეთერში და თქვენთან ზუსტად საკმაოდ დიდი ხნის წინ მე ვთქვი, რომ ვილაპარაკე პროცესის გაჯანსაღებაზე, ცვლილებებზე, მას შემდეგ რაც ვთქვათ პარტიის თავმჯდომარე გახდა ბიძინა ივანიშვილი, ასე რომ ვადასტურებ და მივესალმები აი ამ გადაწყვეტილებას, ვინ როგორ და სად შეიცვლება, ამაზე ფიქრით ახლა თავს ვერ შევიწუხებ, ფორმატიც ხელს მიწყობს, ასე რომ ცვლილებები კარგია და ეს არის ადეკვატური გადაწყვეტილება. არა მარტო ადეკვატური, პრაგმატული, იმიტომ რომ წინ მეორე ტურია. კარგით, თუმცა თქვენ თვით დააღნიშნეთ და მე ამას დავაზუსტებ კიდევ ერთხელ, რომ ცვლილებების აუცილებლობას თქვენც ხედავთ და ცვლილებებში, არ ვიცი, რამდენად იგულისხმება პარტიის მთავარი ორი ადამიანი ლიდერებში გაფორმებული, მაგრამ ამაზე ალბათ ცოტა მოგვიანებით შევიტყობთ უკვე საბჭოს გადაწყვეტილებას, თუ კი ასეთი იქნება. რაც შეეხება კომუნიკაციის ფორმებს საზოგადოებასთან. მე ერთ რამეს დავამატებდი. ერთ რამეს დავამატებდი, ნინო, რომ ცვლილებები, რა თქმა უნდა, ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე უფრო რაც აინტერესებს ალბათ ქართული ოცნების მხარდამჭერებს, ეს ლიდერებში ცვლილებები არის ყოველთვის საინტერესო, მაგრამ ცვლილებები ქვედა რგოლებშიც აუცილებელია. აღარ ჩავალ ახლა სიღრმეებში, აღარ შევალ დეტალებში კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ მიმაჩნია რომ ცვლილებები არ შეეხება მარტო ლიდერებს და ლიდერშიპს პარტიის. სხვაგანაც არის საჭირო ცვლილებები, უბრალოდ ეს რა თქმა უნდა პარტიის თავმჯდომარის გადაწყვეტილებაში რამდენად სად რა დოზით შედის, რომელ ვერტიკალის რომელ თქვა ჰორიზონტალებში ცვლილებები ეს გამოჩნდება. კარგით,
რაც შეეხება შეცდომებს, რომელზეც ოცნების ნაწილი ძალიან ღიად საუბრობს, ამბობენ რომ კომუნიკაციის ფორმებში იყო პრობლემა და კიდევ ბევრ სხვა რამეში, მაგრამ კომუნიკაციით მინდა დავიწყოთ, თქვენც მიგაჩნიათ თუ არა, რომ კომუნიკაცია გასაძლიერებელია აუდიტორიასთან, ფორმებია შესარჩევი და აი დარწმუნებული ვარ, ასე ფიქრობთ, ამიტომ რაკითხეს შორს ხართ, მეორე კითხვას აქვე მიგიყოლებთ იმავე კონტექსტში, რამდენად სწორად მიგაჩნიათ კომუნიკაციის ის ფორმა მედიასთან, თუნდაც აბეზარ მედიასთან, რომელიც არჩეული აქვს თქვენ მიერ მხარდაჭერილ პრეზიდენტობის კანდიდატს. Ну, ეხლა ეს კლასიკაა პოლიტიკის, რა თქმა უნდა, მედიასთან კომუნიკაცია, მიუხედავად იმისა, რომ ეს ზოგჯერ სულაც არ არის ადვილი, გამომდინარე იმ ზოგჯერ სიცრუის ტირაჟირების რეალობაში და გარემოში, მაინც მიუხედავად ამისა, მედიასთან კი არა, ვთქვათ, კომუნიკაცია და ასე ვთქვათ, დიალოგიც შეიძლება ითქვას აუცილებელია, იმიტომ რომ ეს არის პოლიტიკის არჩევნების, საარჩევნო კამპანიის დროს ეს ასე ვთქვათ არის გაცილებით სულ სხვა ფაზაში ასული, ეს აუცილებელია და ეს არის ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი შემადგენელი. აქ რა თქმა უნდა ჩვენ უნდა ვიყოთ, მე ჩემ თავზე შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ გაცილებით მეტი მომთხოვნი საკუთარი თავის მიმართ. აი ვიცი რომ მე შეიძლება ვთქვათ მედიასთან, მედიის მიმართ კონდეს მედია უნდა იყოს, მედია თქვენ კონკრეტულად ხენა მედია უნდა შეძლოს, რომ უნდა იყოს ობიექტური, ეხლა ეს ტრაფარეტული სიტყვებია, მაგრამ ნუ ჩვენ შემთხვევაში ეს არის ის მოცემულობა, ის რეალობა, რაშიც მედიას ძალზედ ვერ არის მოწოდების სიმაღლეზე. დიახ, აი სწორედ ამიტომ ვკითხულობ სალომე ზურაბიშვილს თუ აქვს ეს გაცნობიერებული, სხვა შორის ევროპაშიც მინახავს ხშირად მედია ასეთ აბეზარ კითხვებს რომ სვამს და არანებებს თავს რესპონდენტებს, თუ კი ისინი არიან საჭირონი როგორც მოპასუხენი. თუმცა აქვე გეტყვით რომ მედია თვითონ ირჩევს თავის პოზიციონირებას, ჩვენ ხედავთ მედია სივრცეს, არჩეული აქვს ზოგიერთ მედია საშუალებას ძალიან მსხვილებს სად არიან, რომელ მხარეს თქვენ ახლა ესაუბრებით, ამისი ამბიცია ჩვენ გვაქვს ისეთ მედიას, რომელიც არ წარმოადგენს მხარეს. სწორედ ამიტომ თამამად დაგისვამთ კითხვებს თქვენ, შემდეგ ჩემს რესპონდენტებსაც მაინტერესებს სალომე ზურაბიშვილის გარდა. აი ბოლო კვირას ბატონო ბიძინა, როდესაც იყო ბიძინა ივანიშვილის ინტერვიუ, ორი სხვადასხვა ტიპის და ფორმატის ინტერვიუ მედიასთან. იქონია თუ არა ამან გავლენა, როგორ ფიქრობთ თქვენ შედეგზე? რაღაცა კატეგორიის ამომრჩეველს ათქმევინა თუ არა უარი ივანიშვილის მხრიდან გაჟღერებულმა გზავნილებმა, კომუნიკაციის ფორმებმა თქვენთვის ხმის მოცემაზე? პირდაპირ რეზულტატზე, ანუ პირდაპირ ხმებზე თული სათქმელია, მე არ გავდივარ შეკითხვიდან. რა თქმა უნდა, ისეთი მასშტაბის ლიდერი, როგორიც არის ივანიშვილი, როდესაც საუბრობს მედიასთან, მის ყოველ სიტყვას აქვს ძალიან დიდი წონა, ძალიან დიდი მნიშვნელობა, ძალიან დიდი გავლენა მაყურებელზე, ამომრჩეველზე, მოწინააღმდეგეებზე და მხარდამჭერებზეც. ეს არის ასე ვთქვათ, ძალზედ ორჯერ 4, აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, მნიშვნელობა არა, მნიშვნელობები იმის და მიხედვით ვინ რომელ სეგმენტშია, რა თქმა უნდა, იქონია. იქონია, ვთქვათ, იგივე თქვათ დაგეგმვის პროცესზე მოწინააღმდეგებს გულისხმობ, ოპონენტებს გულისხმობ, არაკეთილ მოსურნეებს გულისხმობ და ასე შემდეგ. ისევე როგორც თქვათ ჩვენ ნაციონალური მოძრაობის ლიდერების გამონათქვამებმა, რომელიც მედიის საშუალებით მიეწოდა მოსახლეობას, ხალხს, ამანაც უნდა იქონიოს. აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ იქ ამანა თუ არ იქონია მნიშვნელობა ამომრჩეველზე, მაშინ სულად ყოფილა ჩვენი ქვეყნის საქმე. თუმცა აი მე აქ როდესაც ამ კითხვას ვსვავდი ბატონო ბიძინა, ძირითადად კეთილის მსურველები ვიგულისხმეთ თქვენი და აი ეს მილიონზე მეტი, გაცილებით არა, 1,100,000-ზე მეტი ამომრჩევლიდან თქვათ
500.000 დაახლოებით ამდენი ხმა გაქვს კიდევ უფრო მეტი დაკარგული 2012 წლის შემდეგ მათზე იმოქმედა თუ არა და იმუშავა ბოლო პერიოდში სხვადასხვა ტიპის შეცდომამ რომელიც რეალურად ნახეთ აი დავასრულებ კითხვას უკაცრავად რეალურად შეცდომებად გააფორმა უკვე ივანიშვილის ბოლო ინტერვიუმ როდესაც მან თქვა რომ ფარცხალაძე რატომ უნდა დავსაჯო აუზში წყალი სად არის ბევრ დეტალში აღარ შევალ იქ მარიხუანას თემა და ასე შემდეგ ხომ აი ამ ტიპის გაფორმებამ სხვადასხვა ტიპის კრიტიკის მისი მხრიდან რომ კი ბატონო ეს მე ვარ ეს ჩვენ ვართ და ჩვენ ამას ვაკეთებთ და არ მიგვაჩნია პრობლემად ამან დააფრთხო თუ არა 9 მილიონზე მეტი თქვენი 6 წლის წინანდელი ამორჩეველი რაკნა დააფრთხო თუ რა თქვით ქარია და ვერ დააფრთხო თქვით სიტყვა დააფრთხო თუ არა დააფრთხო ვერ გავიგე დააფრთხო მე ვთქვი შეაფერხა თუ არა საიმისოთ რომ ხმა მოეცა თქვენთვის დიახ არა მე ხმის მოცემის კონტექსტში მე ჩემი ასე თქვა ჩემგან გამომდინარე ესეთი რაღაც დამაფრთხობელი არ ამგონია ხმის მოცემის რათა შეცვალო გადაწყვეტილება ხმის მიცემა არ მიცემის უბრალოდ გაჩნდა კითხვები და ცოტა გაკვირვება რა თქმა უნდა ეს არ იყო ასე თქვა ყველა ერთნაირად ახმები ადამიანებს მათ შორის ქართული ოცნების შიგნითაც არ აქვს ერთგვაროვანი მაგრამ ნინო მე მინდა გითხრათ ეხლა ამის გასაანალიზებლად ნამდვილად არ მაქვს არანაირი თქვენი გიდასტურებთ ჩემ პატივისცემას ამის სურვილი რომ ვაანალიზოთ თქვა ეს უკვე ინტერვიუები თქვა ეს იყო ივანიშვილის ინტერვიუ თუ სხვების ინტერვიუები მე ვფიქრობ დღეს მეორე ტურზე მე ვფიქრობ რომ ჩვენ ნაკლები დრო რა თქმა უნდა იმაზე მეტი დრო არ უნდა დაუთმოთ ამას ყველაფერს რაზეც ახლა თქვენ კითხვებს სვამთ და ეს კითხვები აბსოლუტურად გასაგებია და ლეგიტიმურია ჩვენ ყველა ვართ მეორე ტურის წინ მზადების რეჟიმში უნდა მოვემზადოთ რათა ბრძოლა მოსაგებია და ეს ბრძოლა აუცილებლად დამთავრდება გამარჯვებით იმიტომ რომ სხვანაირად წარმოუდგენელია ეს ყველაფერი ნაციონალების მოსაგები საქართველოში ნაციონალების აქაც არ შევალ დეტალებში არჩევნები და საპრეზიდენტო არჩევნები მით უმეტეს და ყველანაირი არჩევნები არ არის ამ ქვეყანაში მაშინ ამ ქვეყანამ უნდა დაკარგოს ღირსება და თამოყვარეობა რათა ეს მოხდეს რაც მოხდა ის მოხდა დროზე უნდა ასე ვთქვათ დამთავრდეს ეს შეელობა ამაზე მე ვამბობ ჩვენი ქართული ოცნება მყავს ხედველობაში და ის ადამიანები ვიზეც არის ეს უდიდესი პასუხისმგებლობა ვიზეც არის ის რაც მოხდა ვთქვათ წვლილი მოგება ნაციონალურ მოძრაობას არ მოუგია ნაციონალურ მოძრაობას ამას სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ ნაციონალური მოძრაობა დამარცხდა როდესაც იყო ვთქვათ შეჯიბრება რომელი ფასეულობები და რომელი ასე ვთქვათ ღირსების აღარის მცდელობა მათი მხრიდან დამთავრდა მათი სრული მარცხით ეხლა უბრალოდ მოხდა ისე რომ რაღაცნაირად ეს მოხდა ისე რომ ნაციონალური მოძრაობა მოგებულიდან მიითვისა არჩევნების საშუალებით წაიღო თუ დათმო ვიღაცამ დაუთმო პირდაპირ ამბობ ამას შეიძლება ეს ცოტა გაგვებარი იყოს თუმცა ამას საუბარი და ეს მოხდა არაფერი არ მოუგია და ვერც მოიგებს ვერასდროს იმიტომ რომ ძალიან დიდი ყველანაირი რესურსი გაღებული აქვს ადამიანებს ჩემ მეგობრებს მათ შორის იმისთვის რომ ნაციონალურ მოძრაობასთან ბრძოლას შეეწირა უზარმაზარი ყველა მიმართულების რესურსი ეს დაამთავრდა გამარჯვებით ბიძინა ივანიშვილმა ეს გამარჯვებით დაამთავრა ასე რომ ნაციონალური მოძრაობა მე ართული მოგებულად და ამას ვანახებთ მეორე ტურში. გასაგებია ეს თქვენი პათოსი ახსნადია, თუმცა აი აქ აუცილებლად ჩნდება კითხვა. ნახეთ ბატონო ბიძინა, როდესაც მიხეილ სააკაშვილმა პრეზიდენტობის დროს ვერ შეძლო ვერასდროს დედაქალაქის მოგება, დღეს მან კინაღამ ვაკეც კი წაგართვათ. აი ამას რას უკავშირებთ? გასაგებია ეს ფორმულირება, რომ ეს წააგო ოცნებამ და არ მოუგია ნაციონალურ მოძრაობას, მაგრამ მათი ხმების რაოდენობის ზრდაც სახეზია 250.000-მდე მეტი ხმა აიღეს. არ მეთქვია ოცნებამ წააგო მეთქი.
ოცნებას მივმართავ კიდე ჩემ მეგობრებს და თანამებრძოლებს ოცნებაში. ოცნებას ეს არ წაუგია. აქ მოხდა რაღაც სახელიც კი რთულია, მიჭირს სახელის დარქმევა. მოხდა ისე რომ მოგებულიდან შეძლო ნაციონალურმა მოძრაობამ რაღაცნაირად აი მოკიდა ხელი და რო არ აი რაღაცნაირად ძალიან ადვილად რო გაატან. ის რაც არ უნდა გაატანო. აი ეს მოხდა. კარგი, და აი ბოლო კითხვა მექნება თქვენთან როგორ გესახებათ არ გატანების პროცესი? თუ კი მოქალაქეთა უმეტესობა მიიჩნევს და ეს რეალისტურია ძალიან, რომ ხმები ამ შემთხვევაში საპრეზიდენტო პოზიციაზე მეტი ეკუთვნის ვაშაძეს ვიდრე ზურაბიშვილს. მე კიდე ერთხელ ვამბობ, მოქალაქეები, ანუ ლაპარაკია ჩვენს საქართველოზე, ჩვენს ქვეყანაზეა ლაპარაკი. რანაირად როგორ მიიჩნევს, აი ნინო რთულია ახლა თქვათ, მაგრამ ახლა აკადემიურ იმაში არ ვაპირებ, რა ქვიან, ფორმატში საუბარს. რა ვინ მიიჩნევს, რომელი მოქალაქეები მიიჩნევენ ამას? წარმოუდგენელია ეს, მაშინ ეს ნიშნავს, რომ საქართველოში გაქრა მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობა პირველ რიგში, მეხსიერება, ღირსება, თავისუფლება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ვერ გაქრება. ყველანაირი ფასეულობები, ყველანაირი. ვერ მიიჩნევს ამას, ერთერთი საქართველოს მოქალაქე. ეს არის ტყუილი. აქედან გამომდინარე, უბრალოდ საჭირო არის ცვლილებები, სადაც პარტია იქნება ეს თუ ყველა სტრუქტურა თუ ყველა ასე ვთქვათ მიმართულება და საჭირო არის გაცილებით მეტი, კაფიო, მკაცრი, ბრძოლისუნარიანი, მოტივირებული, შედეგზე ორიენტირებული ნაბიჯების გადადგმა და მუშაობა. ბრძოლა არის მოსაგები. ჩემთვის ძალიან მარტივია ეს, ძალიან მარტივი მოცემულობაა. მადლობა. ბრძოლა მოსაგები არის. ამისთვის შესაბამისი განწყობაა საჭირო, შესაბამისი გადაწყვეტილებებია საჭირო და შესაბამისი მოქმედება და მოქმედება. აი უნდა მოქმედებაა საჭირო და არა ისა რა ქვია, ლობიოს ჭამა. მადლობა ბიძინა გეგიძეს, ქართული ოცნების პოლიტსაბჭოს წევრს, რომელიც პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს. ჩვენ გადაცემას განვაგრძობთ რეკლამის შემდეგ. ჩვენთან ეთერში იქნებიან გიგა ბოკერია, ევროპული საქართველოს პოლიტსაბჭოს თავმჯდომარე, თამარ კორძაია რესპუბლიკური პარტიიდან, რესპუბლიკურმა პარტიამ გამოუცხადა მხარდაჭერა ვაშაძეს ღიად და უკვე ბოლო ბლოკში ერთმანეთს პირისპირ იქნებიან განსხვავებული მოსაზრებებით ლაშა ჟვანია, პატრიარქის ფონდის ხელმძღვანელი და ჭანტურია საზოგადოებრივი მაუწყებლის ყოფილი ხელმძღვანელი. დაგველოდეთ. ჩვენ დავბრუნდით ეთერში გიგა ბოკერია ჩვენთან სტუმრად, ევროპული საქართველოს ლიდერი. სამშვიდობისა გიგა, მადლობა რომ მობრძანეთ და მოვიდა პირდაპირ ქუთაისიდან, სადაც იყო დღეს პოლიტიკური განცხადებები და იქ ერთ-ერთმა ხელისუფლების წარმომადგენელმა თქვენ გითხრათ, რომ თქვენი ევროპელობა დასრულდაო ამ თქვენი არჩევნით და გაცხადდა ის, რომ თქვენ ხართ იმ პარტიის ნაწილი, ისევ არ ვიცი თავის დროზე შეგნებულად მათთან და შემდეგ შესაყრელად ისევ დაშორებული თუ რა გულისხმობს ოცნება, მაგრამ თქვენთვის ეს არის დიაგნოზი, ასე გამოვიდა თქვენ ამოსაცნობად. რა შეგიძლიათ უთხრათ თქვენ ამ მრჩეველს, რომელსაც პრინციპში გასული კვირების განმავლობაში უკვე მთელი წელია ეუბნებით, რომ ფუნდამენტური სხვაობაა თქვენსა და ნაციონალურ მოძრაობას შორის. ხო, მეგონი ჩვენ ამ მრჩეველთან მიმართებაში ახალი არაფერს თქვენი არ გვაქვს იმ ოპონენტს ჩვენსაც, რომელიც ჩვენზე ჭალებში ზრუნავდა იქ უპასუხეთ და ამას დაუბრუნდები, რაც შეეხება ჩვენ ამ მრჩეველს, ჩვენ როგორც ყველა საკითხში, ყველა პრინციპალურ საკითხში ამ თემაზეც მეორე ტურში როგორ მოვიქცეოდით, კამპანიის დასაწყისშივე საჯაროდ უთხარით ჩვენი პოზიცია, რომ ნებისმიერ პროდასალურ კანდიდატს დაუჭერდით მხარს ივანიშვილის გუნდის კანდიდატის წინააღმდეგ. არა თუ სალომე ზურაბიშვილის მე უკვე გვიან გაირკვა სალომე ზურაბიშვილის ფიგურა. შემდეგ უკვე საჯაროდ ხელი მოვაწერეთ შეთანხმებასთან სულმოძრაობასთან ევროპის სახალხო პარტიის ქოლგის ქვეშ. ანუ ეს საკითხი რამის კი არ იყო ჩვენ მიერ მიიღებული გადაწყვეტილება პირველ ტურის შემდეგ, ან სიურპრიზი ჩვენი მხარდამჭერებისთვის არა, როგორც ყველა პრინციპალურ საკითხში, აქაც წინასწარ ცნობილი იყო ჩვენი პოზიცია. სწორედ აქ მინდა რომ ერთი კითხვა დაგისვათ აქვე ვიდრე გავაკეთოთ. აი, დავასრულებ შეგვიძლია ეგრევე თქვენ კითხვაზე, ანუ სწორედაც რომ იმიტომ რომ ფუნდამენტური სხვაობები გვაქვს ნაციონალურ მოძრაობასთან ბევრ საკითხში. ამიტომაც მნიშვნელოვანი იყო რომ ჩვენ მხარდამჭერებს არჩევნებამდე ცოდნოდათ ჩვენი გეგმების თაობაზე თუ ჩვენ არ ვიქნებოდით მეორე ტურში. ნუ აქ მინდა შეგახსენოთ რომ ბრიუსელის შეთანხმება თქვენ დაარღვიეთ რამდენჯერმე. იმ ხარემას დაარღვიეთ, თქვენს დაარღვიეთ ერთ-ერთ პუნქტში, როდესაც თავდაუსმელობის ნაწილი იყო და აღასრულეთ ფინალურ ნაწილს. ეხლა მეორე ტურის წინა მე აღარ მსურს კონცენტრირება იმ განსხვავებებზე, რაც
გვაქვს თანამშრომლობასთან, მაგრამ ახლა თქვენ მკითხეთ, დიახ, ჩვენ ვთვლით, რომ დაირღვა მეორე მხრიდან და ჩვენ მხოლოდ რეაქციის რეჟიმში ვიყავით, თუმცა ამ რეაქციის რეჟიმშიც კი თქვენ თუ გაიხსენებთ, საჯაროდ ჩვენ ყოველთვის ხაზს უსვამდით, რომ იმ პუნქტს, რომელიც დარღვევა უკვე შეფასებით ნაწილი კი არ არის ძალიან კონკრეტულია. ხო, ეხლა თავდასხმობაზე რაღაცები კიდე დავაბენ, ხო? რას ნიშნავს თავდასხმა რა? ანუ განსხვავების ხაზგასმა არის თუ არა თავდასხმა და ამ შემდეგ მე ვთვლი რომ ჩვენ არ დაგვირღვევი არც ერთ ეტაპზე, მაგრამ ეხლა ეს არ არის პრინციპიალური. ახლა თქვენ აღარ იმიტომ რომ იმდენად მნიშვნელოვანი საქმე გაგწინ რომ განსხვავებაზე საუბარი არ არის ეს გასაგებია. არა, კი არ მერიდება განსხვავების საუბარი და ეს თუ გახსოვთ თვითონ მხარდაჭერის გამოცხადებისასაც გრიგოლ ვაშაძის მიმართ, დავით ბაქრაძის მიერ, ჩვენს მიერ, ჩვენ ამ ხაზი გავუსვით, ანუ აქ რაღაც პარტიულ გაერთიანებაზე არ არის საუბარი, ან შერწყმაზე, და სწორედ იმაში მდგომარეობს გზავნილი, რომ პასუხისმგებლობის მქონე პოლიტიკურ ძალებს ესმით განსხვავება. ფუნდამენტურ განსხვავებებსა და ეროვნულ ინტერესს როცა ფარავს ამ განსხვავებებს ინსტიტუტებს შორის და ივანიშვილის გუნდის გამარჯვება ამ არჩევნებში ამ მეთოდებით, ამ ვითარებაში და განსაკუთრებით ამ კანდიდატით. თუმცა ხასოს ამ კანდიდატის გარეშეც იგივე პოზიცია გვექნებოდა, მაგრამ განსაკუთრებით ამ კანდიდატით სალომე ზურაბიშვილი და მისი პოზიციებით ჩვენი ქვეყნის ეროვნული უსაფრთხოების საკითხებთან მიმართებაში იმდენად მნიშვნელოვანი საკითხია, რომ ჩდილავს ყველა ამ განსხვავებას და ეს არის ჩვენი პატიოსანი პოზიცია არჩევნებამდეც, პირველ ტურამდე და ეხლაც. აი, როდესაც თქვენ ამბობდით, რომ სააკაშვილი ქართული ოცნების საქმეს აკეთებს, ასტიციდა და გაქვთ და გავრცელებულია. ხო, ცოტა ნიუანსით იყო, მაგრამ გულისხმობდი შეცდომებს რიტორიკაში, რომლის გამოყენებასაც ცდილობდა ივანიშვილი. ახლა როგორ გესახებათ თანამშრომლობა მასთანაც პრინციპში, იმიტომ რომ მოგიწევთ ხომ, ის არის მეორე ტურთან მიმართებაში. პერსონალურადაც და პარტიულადაც ორი მიმართულება. ის ფაქტია რომ მართავს ხო პროცესს შორიდან. ძალიან მარტივად მეორე ტურთან მიმართებაში გვაქვს იგივე ამოცანაც პირველ ტურში ქონდა, ოღონდ სამწუხაროდ ჩვენი კანდიდატი არ არის ამ არჩევნებში. და რა დოზით იქნებით ჩართული? სრულად როგორც თქვენ შეგეძლებათ თქმა რომ თქვათ ჯობს რომ სააკაშვილი თქვათ გაჩუმდეს, იმიტომ რომ თქვენ ხშირად მიგაჩნდათ რომ სააკაშვილი ცუდი იყო როცა საუბრობდით. გასაგებია ჩემი პოზიციები რჩები ყველა საკითხთან დაკავშირებით, ანუ არ გადამიხედი ამ პოზიციებს, მაგრამ ეს ბუნებრივი არ არის ჩვენი პარტიული საქმე ახლა. ჩვენ ახლა ვიმუშავებთ ისე, თქვენ როგორც გითხეთ, როგორც პირველ ტურში მუშაობდით, როცა ყავდა ჩვენი კანდიდატი. რა თქმა უნდა, ჩვენ ვთვლით, რომ ჩვენი კანდიდატი არის საუკეთესო საქართველოს პრეზიდენტის პოსტზე, მაგრამ ქართულმა ამორჩეულმა თავის სიტყვას თქვა და დემოკრატიული პარტიების ვალდებულებაა რომ ეს სიგნალი მიიღონ და როცა თვლიან, როგორც ჩვენ ახლა ვთვლით, რომ ეროვნული ამოცანა სალომე ზურაბიშვილის პრეზიდენტობის არ დაშვება, დემოკრატიული გზით არ დაშვება, ჩვენ მხარს უჭერთ იმ კანდიდატს, რომელიც საპროტესტო ელექტორატმა, რომელიც არის უდიდესი უმრავლესობა ამ ქვეყანაში, რაც ამ არჩევნებად საჩვენა, ყველა აკრძალული ილეთის მიუხედავად, რომელიც გამოიყენა ოცნება მაჩვენა ეს ამ არჩევნებმა, იქ რომელი კანდიდატიც იქნა შერჩეული და ეს კანდიდატი არის გრიგოლ ვაშაძე და ამიტომ ჩვენ როგორც პირველ ტურში მუშაობდით ჩვენ კანდიდატზე ისე ვიმუშაობთ ამ ოპოზიციური საზოგადოებრივი ამ მომრჩევლის მიერ შერჩეულ კანდიდატზე მეორე ტურში რომ გავიმარჯვოთ. როლი მე უფრო რისი გარკვევამს ვქნახეთ ევროპული საქართველოს როლი გამოიხატება იმაში რომ ადმინისტრაციული თვალსაზრისით ჩაერთვებით თუ გადაწყვეტილებების მიღებისას იქნება. გამარჯვებაში მეორე ტურში ჩავართ ჩართული უკვე გუშინდლიდან ჩვენ პოლიცია შექონა ყველა რეგიონიდან ჩამოსული ხალხი და რომ გავამარტივო გზავნილი აი სწორედ ჩვენი გზავნილი. როგორც პირველ ტურში მუშაობდით დავით ბაქრაძეზე ესე ვიმუშავებთ სალომე ზურაბიშვილის და ივანიშვილის გუნდის წინააღმდეგ ამჯერად ოპოზიციის ლიდერი კანდიდატის რაც ამორჩეულმა გადაწყვიტა გრიგოლ ვაშაძის გასამარჯვებლად სალომე ზურაბიშვილის წინააღმდეგ. ეს წარმატებული ანუ არაფერი არ შეცვლილა ჩვენთვის ამ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტის გარდა, მაგრამ ეროვნული ამოცანის პროცესით იგივე ამოცანა გვიდგას და ეს ამოცანა ჩვენ ვიმეორებ კიდე ბოდიში რომ ბევრჯერ ვიმეორებ, მაგრამ ეს მნიშვნელოვანია თუ ვინმეს გაგონილი არ ქონდა, ეს ამოცანა და ეს ტაქტიკა ჩვენ გაცხადებული ქონა არჩევნებამდე. ყველაფერი გავაკეთეთ, რომ ჩვენ ყოფილიყავით და ჩვენი კანდიდატი საუკეთესო კანდიდატი მიგვაჩნდა მეორე ტურში, მაგრამ ნათქვამი ქონდა და ვასრულებთ ამ სიტყვას და არა მარტო იმიტომ ვასრულებთ, რომ უბრალოდ რაც კონტრაქტი გვაქვს დადებული, თუმცა პოლიტიკაში ნათქვამ სიტყვას ფასი უნდა ქონდეს და ჩვენ კოლეგებს პარლამენტში ქართული ოცნებიდან ესეც უკვირთხავთ, მან გონიათ რომ ასიძახი ეს ტყვილი უნდა იყოს ავტომატურად. ანუ ეს რომ დაუბრუნდა იმ ოპონენტის ზრუნვას ჩვენზე მათ ეს იცოდნენ, ამაზე გვისაუბრია, სხვა შორის მთელი კამპანია აწარმოეს ამ დროშის ქვეშ, რომ არანაირი ორი ძალა არ არსებობს, ერთი ხართო და რა თქმა უნდა ფარისეულობა ეხა მათი მხრიდან ჭყალებში წუხილი ამაზე, რომ თქვენი ევროპელობა დაამთავრდა. თავარი სლოგანი სწორედ ეთქონათ, რომ ერთია ჩვენი ოპონენტიო, მთელი კამპანია ამას იძახდნენ. მაგრამ ამას თავი დავანებოთ ისინი ასე იძახდნენ, ეს აღარ არის არსებითი. ეხა არსებითი არის, რომ ყველანი, ვინც მივიდა პირველ ტურზე და ისინიც კი ვინც არ მოვიდა და ვინც ხდება ქვეყანა რომ მიექანება უბსკრულისკენ, ამ სტუის პირდაპირ მნიშვნელობით პოლიტიკურ უბსკრულს გულისხმობ ბუნებრივია, მოვიდეთ მეორე ტურზე და მხარი დაუჭირეთ ოპოზიციის კანდიდატს. ანუ გიგა, ნახეთ, ეს არის მნიშვნელოვანი და ამისკენ მოვუწოდებდა თქვენ სხვა შორის იცით, რომ ჩვენ სხვა ოპოზიციურ პარტიებსაც
რომლებიც არ არიან პუტინის ვთქვათ ორბიტაზე და ასე შემდეგ, რომელიც ამ არჩევნებში იყო და მოწოდებას, მომაც მიიღეს ჩვენზე ბევრად მცირე მხარდაჭერა, მაგრამ მიიღეს მხარდაჭერა, ხო, მათ თავის სამომრჩეველი ყავთ, ჩვენ მათ მოუწოდეთ, რომ ჩვენთან ერთად ემუშავათ და ემუშავათ ისევე როგორც საკუთარ თავზე მუშაობდნენ პირველ ტურში, როგორც ჩვენ ვიმუშავებთ მეორე ტურში. სამწუხაროდ ამ ლიდერებისგან ან კაფეო პასუხი ვერ მივიღეთ, ან უარყოფით მივიღეთ, მაგრამ მათი ამომრჩევლები არიან საქართველოს მოქალაქეები, ამ ხალხს მათ უდიდეს ნაწილს მე დარწმუნებული ვარ ესმის, ისევე როგორც ჩვენ ამომრჩევლების გადამწყვეტ ნაწილს თუ ყველას არა, როგორი მნიშვნელოვანია, რომ ივანიშვილის გუნდმა სალომე ზურაბიშვილით ვერ გაიმარჯვოს ახლა და დაწყვეტილი ამიტომ მეორე ტურში მოვალთ და გამარჯვება იქნება უხოცის. აი როდესაც თქვენ საუბრობდით, რომ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის და ზუსტად იგივე რეჟიმში, როგორცაც ბაქრაძის შემთხვევაში გეგმავდით და აღასრულეთ, რომ გაიმარჯვოს, ვთქვათ, ვაშაძემ, ამას ბუნებრივია მოჰყვება პასუხისმგებლობა, ხო? თქვენ რაღაცაზე იღებთ პასუხისმგებლობას. აი ამ პროცესში სხვა პარტიაზე, სხვა პარტიების გაერთიანების კანდიდატზე თქვენ რა ფორმით იღებთ პასუხისმგებლობას? სწორი კითხვა არის და აქ უნდა უპასუხო ისევ იმაზე, რაც თქვი. ანუ ჩვენ ვიღებთ პასუხისმგებლობას იმაზე და მომავალშიც პასუხისმგებლები ვიქნება იმაზე, რომ ეს არჩევანი არის უბრალოდ უკეთესი არჩევანი კი არა, ვიდრე სალომე ზურაბიშვილის გამარჯვება. სალომე ზურაბიშვილის გამარჯვება არის კატასტროფა. ივანიშვილის გუნდის ჩვენი ქვეყნისთვის ყველა თვალსაზრისით და იმ გუნდის ლიდერის და კანდიდატის გამარჯვება, რომელსაც არ ვეთანხმები ბევრ მნიშვნელოვან საკითხში, არ არის კარგი ჩემთვის, იმიტომ რომ ჩვენი გუნდის წარმომადგენლის და ლიდერის დავით ბაქრაძის გამარჯვება მინდოდა და მათთან გვექნება ოპონირება იმ საკითხებზე, რაც განსხვავება გვაქვს, მაგრამ ჯერ უნდა გადავწყვეტოთ ეროვნული ამოცანა. და ამ სიტყვებზე ჩემსაზე და იმაზე რომ ეს სწორი არჩევანია, ხვალაც და ზეგაც პასუხს ვაგებ. რომ დიახ, გრიგოლ ვაშაძის საქართველოს პრეზიდენტ არჩევა არის ეროვნული ამოცანა, რათა არ დაუშვათ სალომე ზურაბიშვილის გაპრეზიდენტება. ამ მიმდევრობით, თორე ისე მე რომ დავით ბაქრაძე მერჩივნა, ეს ბუნებრივია. კი ბატონო, თუმცა აი როდესაც თქვენ ახლა საუბრობთ უსაფრთხოების თემაზე სალომე ზურაბიშვილის განცხადებებზე, რაც ძალიან გასაგებია და ამით ერთ საერთოდ გარჩეული კითხვები გქონია. ამას რომ თავი დავანებოთ, მე მაინტერესებს. კი ბატონო, აი რა სხვაობაა, თუ შეგიძლიათ აუდიტორას აუხსნათ სალომე ზურაბიშვილის პრორუსულობას კონტექსტით, შეიძლება არა პირდაპირ მას და გრიგოლ ვაშაძის რაღაცა ტიპის განწყობებს შორის, რომელშიც მაგალითად აი მეგულისხმობ რას უკაცრავად რუსულად ვიტყვი, აბრუსიევში გრუზინმას ნათქვამი აქვს რადიო თავისუფლებასთან მაშინ ინტერვიუში რუსეთის მოქალაქეობა და ზოგადად რუსეთში ჩემი ცხოვრების ნაწილია და არ აქვს მნიშვნელობა ჯიბეში რუსეთის პასპორტი მედება თუ არა. ნახეთ, ამას იყენებენ თქვენი ოპონენტები, როგორც ერთ-ერთ ვიყავი მე მგონი ერთ-ერთ წარმომადგენელთან ქართული ოცნების ბატონ ძიძიგურთან სადაც მან ამაზე აღგო გახსოვთ ალბათ რომ შეგვიძლია პირველი ტურის წინ მე არც მომრიდებია საჭირო ჩავთვალე რომ ამ ხაზზე ამ ჩემი აზრით ძალიან ბინძურ ხაზზე შევდავებოდი საჯაროდ და მე ხოცი რომ მაშინ კონკურენტი იყო გრიგოლ ვაშაძე ჩვენი იქვე უთხარით თქვენ ეთერში რომ ეს არაკორექტულია და აი ამას ქვია მართლა ბინძური კამპანია იმიტომ რომ რაც პირდაპირ იარლიყეთ საწებებდა იმის და მიუხედავად მე რომელი გამონათქვამი ან ბიოგრაფიული დეტალი მომწონს თუ არა გრიგოლ ვაშაძეს არ დაუბრალებია საქართველოს ომის დაწყება გრიგოლ ვაშაძის ნაბიჯები და მის პოზიციები არ გამოუყენებია ჩვენ სტერს საქართველოს წინააღმდეგ გრიგოლ ვაშაძეს არ გაუგუებია ეთნიკური შუღული გრიგოლ ვაშაძეს ჩვენნაირი პოზიცია აქვს როცა ნატოს სტრუქტურები ტარდება საქართველოში და ამერიკული შეერთებული ძალები წარმომადგენლები არიან ჩვენ ტერიტორიაზე და მათი მძიმე ტექნიკა სალომე ზურაბიშვილი არ წუხს ამაზე და არ უკვირს ეს მე უბრალოდ ჩამოვთვალე ის რაც ყველა მიცის და შემიძლია ეს გავაღრმაო კიდევ ვრცლად მე იქვე ვთქვი თუ რომელიმე კანდიდატი მათ შორის გრიგოლ ვაშაძე როდესმე ასეთ პოზიციებს დაიკავებს ბუნებრივია იმას მე მხარს არც მე არც ჩვენი გუნდი არ დავუჭერთ მაგრამ ეს ასე უბრალოდ არ არის და ამიტომ მის ბიოგრაფიაში და დათო ბაქრაძის ბიოგრაფია რომ მირჩევენ მის ბიოგრაფიას ეს საკითხი უკვე გადაწეულია პირველი ტურის შედეგი მაგრამ თქვენ არ მეგაშენთ რომ ეს ასეთი შემაშფოთებელია როდესაც ადამიანებს რომ მე გარუსებული ქართველი ვარ მე არა მას ესე არ უთქვია ჯერ ისე ყოველთვის მის ბიოგრაფიას ცხოვრობდა ამ ქვეყანაში ისე როგორც ჩვენი მოქალაქეების და მასი პრობლემას ვერ ხედავთ არა კახაბედუგიძე ცხოვრობდა რუსეთში და კახაბედუგიძე რეფორმატორი და პატრიოტი ამ ქვეყანას არ ყოლია მე არ ვადარებ კახაბედუგიძეს გრიგოლ ვაშაძეს სხვა ფუნქციებით იყო ხოლმე ვაშაძე რატომ ვარ ყოლია არა გავიგე არ ვადარებ თქო ამიტომაც კახაბედუგიძე ჩემთვის არის მაგალითი და ვარდების რევოლუციის შემდეგ მომხდარი გარდატეხის ბევრ საკითხში კორუფციის ყველაფრის სულის ჩამდგმელი ანუ მნიშვნელოვანი ფიგურაა ძალიან და კახაბედუგიძეს ვაყენებ ბევრზე წინ არა მარტო გრიგოლ ვაშაძეზე მაგრამ მე მოვიყვანე მაგალითად იმიტომ რომ ასეთ ტესტით რომ ადამიანი იმ პირობებში რომელიც ჩვენ გქონდა ამ ქვეყნის ისტორიაში ხო ვიყავით ოკუპირებული საბჭოთა კავშირის მიერ და ბევრი ჩვენი თანამოქალაქე შემდეგ თავის კარიერას აგრძელებდა მოსკოვში ვიმეორებ ჩემთვის არსებობს უკეთესი ბიოგრაფიები ვიდრე გრიგოლ ვაშაძეს აქვს საქმის მომავალი პრეზიდენტისთვის
მაგრამ საერთოდ არ არის მოსატანი ეს ამბავი. საერთოდ არ არის მოსატანი. სამზროშიც გარეშე რა ფასი აქვს თქვენთვის გრიგოლ ვაშაძეს როგორც პოლიტიკოსს? ეს კონტექსტი რომ არ იყოს. არა, შეიძლება ის არის ჩვენი კონკურენტი ოპოზიციური პარტიის კანდიდატი საპრეზიდენტო არჩევნებზე. რა ფასი უნდა ქონდეს? იმიტომ არა ვართ ერთ პარტიაში რომ განსხვავებები გვაქვს. და ამაში მდგომარეობას მე ერთ-ერთ დისკუსიისას სწორედ ეს უთხარი ერთ-ერთ ჟურნალისტს როდესაც ამ თემაზე კითხავს მისვავდა რომ ჩვენ ხშირად მოყვარს მაგალითები ცივილიზებული ქვეყნების. განსაკუთრებით ქვეყნების მომაც აი ამ პოსტსაბჭოთა ჭაობიდან გააღწია, ხო? და რომელიც ჩვენთვის მაგალითია, ხო? ანუ მარტო ის კი არ ვქოთ დიდი ხნის დემოკრატიები, არამედ ბალტიისპირეთის ქვეყნები. და უნდა მიუბაძოთ ამ ქვეყნების, ან თუნდაც ძველი დემოკრატიების ტრადიციულ პოლიტიკურ ძალებს, რომელთაც შეიძლება ქონდეთ ერთმანეთთან დიდი განსხვავებები, მაგრამ მაგალითად როცა ლატვიაში ეხლა ამ ბოლო არჩევნებზე, ისე როგორც წინა არჩევნებზე პროპუტინულმა პარტიამ, ან თქო ბრალდებულმა პროპუტინულ განწყობებში მსხვილი ხარდაჭერა მიიღო, ხო, და ცალკე აღებული ყველაზე მსხვილი პარტია იყო. ყველა პატრიოტულმა პარტიამ მიუხედავად დიდი განსხვავებისა, დიდ საკითხებში და მიუხედავად მათ შორის პერსონალური დიდი უთანხმოებისა, უარი თქვა მასთან კოალიციაზე და დატოვეს ხელისუფლების მიღმა. დემოკრატიული წესით რამე ხელის გადაწევაზე კი არა ლაპარაკი. ის ყველაზე მსხვილი პარტია იყო, მაგრამ არ ყოფნიდა ხმები უმრავლესობა. ამიტომ ერთმანეთს უთანხმდებიან, რომ მას არ შეეკრებიან. ტრადიციულ დემოკრატიებში მე მოვიყვანე შვედეთის მაგალითი. იქ არის ახლა ახალი პოპულისტური ფაშისტო პარტია შვედი დემოკრატები ქვია. რომლებიც სერიოზული მხარდაჭერა მოიპოვეს. მაგრამ მათი პოზიციები იმდენად მიუღებელია ყველა ტრადიციული პარტიისთვის, როგორც მე მარჯვენა ცენტრისტული კოალიციისთვის, ისე მე მარცხენა ცენტრისტებისთვის, რომ არავინ მათ არ ეკრება და ბედი ხელისუფლების წყება უმცირესობის მთავრობის პრინციპი. მაგრამ დიადია მიზანი ამ შემთხვევაში თქვენთვის ჩვენ შემთხვევაში შვედეთისგან განსხვავებით იქ რა ფუნდამენტურ ღირებულებებზე ლაპარაკი, ანუ და დავასრულებ ამ ფრაზას, ანუ თანხმდებიან რომ ვინც მეორეს გაუსწრებს, იმის უმცირესობის მთავრობა იქნება. როგორც უმცირესობაში გულისხმობ, რომ ტექნიკურად არ შევლენ მთავრობაში, უბრალოდ ხარ დაუჭერენ. ჩვენთან დიადი მიზანი კი არ არის, უბრალოდ საბედისწერო შეცდომა შეიძლება იყოს ივანიშვილის ამ მეთოდებით, ამ კანდიდატის გამარჯვება და სალომე ზურაბიშვილის გაპრეზიდენტება. ამიტომ აქ საყოყმანო, აი რო გესმოდეთ, ალბათ ყველა მნახა რომ ეს გაწყობა მიღებული იქნა დავით ბაქრაძის მიერ ძალიან სწრაფად. ვიხოთ რომ ყოველთვის ამ ძიმია ხო, როცა ასე კონკურენციაში ხარ და წარმატებას ვერ მიაღწევ. და ეს სტრაფი გადაწყვეტილება იმიტომ იქნა მიღებული. რომ აქ საყოყმანო არაფერი არ გვაქვს. გარდა იმისა, რომ წინასწარ ნათქვამი იყო, იმდენად ნათელი ვითარებაა, რომ ჩვენ გუნდში სადისკუსიოც კი არ იყო ეს, იმდენად ნათელია, რამხელა საფრთხე არის სალომე ზურაბიშვილის პრეზიდენტობა და ივანიშვილის გამარჯვება ამ პირობებში ჩვენი დემოკრატიისთვის ქვეყნის შიგნით და ჩვენი უსაფრთხოებისთვის ქვეყნის გარედან მომავალი საფრთხეებისთვის. აი, ბატონო გიგა, მე აქ მაქვს ხმების რაოდენობა, როგორ ფიქრობთ, პლუსში წავა პირდაპირ ეს 74842 ხმა ამ დროისთვის ასეა? მე მაქვს ამის იმედი. მე მაქვს ნაციონალური მოძრაობის პლუსში კი არა, ქვეყნის ინტერესის პლუსში მე ესე ვიტყოდი. თუმცა თქვენ აი მამამჩევისთვის ნათქვამი გაქვთ, რომ თქვენ აღარ ხართ სააკაშვილი დიდი ხანი. აი, ახლა რას ეტყვით იმ მამამჩევას, რომელსაც დაგიჯერათ. ზუსტად მაგას უნდა გჯეროდით კიდევ რომ როგორც უკვე გითხარით მრავალგზის, ამასაც ვეუბნებოდით, იქვე ვეუბნებოდით, რომ მეორე ტური თუ იქნა სალომე ზურაბიშვილის წინამდე ყველა პროდასალურ კანდიდატს, მათ შორის გრიგოლ ვაშაძეს დაუჭერთ მხარს. ანუ იმ ამორჩეულმა ის დაგვიჯერა, ესეც იცოდა. და ერთ-ერთ დაგვიჯერა და ჩვენ არც მას ვატყუებთ, არც დღეს, არც ხვალ და არც ზეგ. და მაგას ვეუბნებით, რომ ისინი ხმას აძლევენ საქართველოს უსაფრთხოებას, როცა გრიგოლ ვაშაძეს დაუჭერენ მხარს და მე იმედი მაქვს, რომ ყველანი მოვლენ და სხვა ამორჩეულიც მოვა, რომ გრიგოლ ვაშაძეს დაუჭერენ მხარი. იმიტომ რომ მართლა ჯერა, რომ ეს არის ჩვენი ქვეყნის ეროვნული ამოცანა და არა მარტო ჩემი შეთანხმება, თუმცა შეთანხმება საკმარისი იქნებოდა, მაგრამ ეს შეთანხმება იმიტომ დაიდოს სწორედ, რომ ეს შეხედულება გქონდა არჩევნებამდეც, მაშინ როცა მუშაობდით დავით ბაქრაძის იმაზე, მაგრამ მომავალია მნიშვნელოვანი და აქ მინდა ამასაც ხაზი გაუსვა. მე ამიტომაც ვიმეორებ ამას, ჩვენ ერთი პოლიტიკური ძალა არ ხვდებით. ხვალ როგორც ამომრჩეველი გადაწყვეტ ჩვენ შორის მომავალში, როცა იქნება ბევრად უკეთესი ვითარება, მე იმედი მაქვს საქართველოში, ყველა თვალსაზრისით. ის იქნება ხელისუფლებაში და ჩვენ ვიქნებით ოპოზიციაში ნაციონალურ მოძრაობის თუ ისინი არიან ხელისუფლებაში და პირიქით. ისინი იქნებიან ოპოზიციაში თუ ჩვენ ვიქნებით ხელისუფლებაში. იმიტომ რომ განსხვავებები ძალიან არსებითი არის, სწორედაც რომ. მაგრამ ეს ახლა არის მომავლის საქმე, უბრალოდ წინასწარ ვიდა რომ ნათელი იყოს ყველასთვის ყველაფერი, მაგრამ ახლა ამოცანა არის ქვეყნის ამ დიდი საფრთხისგან გადარჩენა. თქვენ გამორიცხავთ, რომ დადგეს რაღაც ის მომენტი, როდესაც თქვენ გახდებით ერთობა საპრეზიდენტო არჩევნების გარეშეც. პირიქით უშვებთ, რომ შეიძლება მოძრაობა შეიცვლება ფუნდამენტურად ეგ არ ვიცი რა დროის მე, მაგრამ რაღაც რეალისტური მოლოდინი ხო არსებობს საღიაზის პარლებში. ჩვენი პოზიციები ეკონომიკაზე ბევრ საკითხზე მათ შორის ეკონომიკა პირველ რიგში გამახსენდა. იმდენად გაიყო, რომ ეს ორი სხვადასხვა პოლიტიკური ძალაა ფუნდამენტური შეხედულების თვალსაზრისით და თან მინდა ამასაც ხაზი გაუსვა და მე იმედი მაქვს, რომ იმ გუნდშიც ნაწილი მაინც ასე თulis, რომ გამოცდილება წარსული პრობლემებისა
მეტყველებს სწორედ იმაზე, რომ ჩვენ ერთის მხრივ უნდა თავიდან ავიცილოთ კონცენტრაცია ძალაუფლების, ვინმეს მიერ, ამ შემთხვევაში ნაციონალურ მოძრაობაზე არ ვსაუბრობ, ნებისმიერი პოლიტიკური ძალის მიერ, და ჩვენი ისტორია დამოუკიდებელი დემოკრატიისა წარმატებებთან ერთად დიდ ჩავარდნას გულისხმობს სწორედ ამას. ყველა გუნდის დროს საკუთარ გუნდს გულისხმობ კონცენტრაცია ძალაუფლების, რომელსაც რაღაც პლუსები მოაქვს, თქვა პოსტრევოლუციურ ვითარებაში სწრაფი რეფორმების, მაგრამ მოაქვს იმ ხელა პრობლემები, რომელიც მე ამ რეფორმის აყენებს ეჭვის ქვეშ. ამიტომ ეს შეცდომა აღარ უნდა გამეორდეს და მე დარწმუნებული რომ ქართული საზოგადოებას არ დაუშვებს და ამისთვის სხვა შორის საჭიროა მე საარჩევნო რეფორმაც, სანამ შემდეგი საპარლამენტო არჩევნები ჩატარდება და ამ საკითხზე დეკლარირებული პოლიტიკური კონსენსუსი არსებობს ოპოზიციის შიგნით და მეორე ჩვენ უნდა მივიდეთ იმ ვითარებამდე, რატო გამახსენა ლატვიის მაგალითიც და შვედეთის და არჩევნების დროს არ უნდა წყდებოდეს ბედია, ესე კითხვა ესე არ უნდა იდგეს, რომ იცი რა, ვაიმე, ეხა ეს თუ გაიმარჯვებს, ქვეყნის სუვერენიტეტს ექნება საფრთხე. ამით კი არ ვაკნინებ იმ განსხვავებებს, რომელიც არსებობს, ის განსხვავებები ძალიან მნიშვნელოვანი განსხვავებებია, მაგრამ ქვეყნის ყოფნა არ ყოფნის და საბედისწერო გზაზე დადგომის და მტრისთვის ჩაბარების უსაფრთხოების კარიბჭეების ეს საკითხი არ უნდა იდგეს, ხო? უნდა იყოს მნიშვნელოვანი არჩევნების შედეგი, და იმას არ ვიძახე, რომ მნიშვნელობა არ უნდა ქონდეს, ეს მითიც არსებობს, ხო? ჩვენში რა, აი, კაია ის ქვეყნები, სადაც არც იციან მთავრობა ვინ არის. ასეთ ვითარებას არ ვხედავ, არჩევნები სამოქალაქო ვალია, ის საკითხები, რაზეც განსხვავება არის და ეკონომიკურად წინ როგორ წავალთ და რა შეხედულება გვექნება მნიშვნელოვანი საკითხებია ძალიან, მათ შორის უსაფრთხოების საკითხებში შეიძლება იყოს დიდი განსხვავებები, მაგრამ ასე საკითხი რომ ვაიმე ხვალ ამან თუ მოიგო ქვეყანა იქით გადაიჭეხება და ამან თუ აქეთ გადაიჭეხება აღარ უნდა იდგეს და ამის ამოცანაა რომ პოლიტიკურ ხელისუფლებაში და ოპოზიციაში უნდა იყოს რაღაც საკითხებზე ფუნდამენტური პატრიოტული პოზიციის მქონე ძალები. რა შეეხება რეალობას რომ და ამას რომ მივახციოთ, უნდა მოიგოს გრიგოლ ვაშიძემ ახლა და უნდა წააგოს სალომე ზურაბიშვილი. რეალობა ასეთია, ახალი ტიპის სტრატეგია, რაც გამოჩნდა, რაც დაიგეგმა, არის ასეთი, ჩვენ არ მივცემთ უფლებას რეჟიმს დაბრუნდეს. ასეთი ტიპის განცხადებები გვესმის ბოლო 2 დღეა და შესაძლოა უფრო გართულდეს თქვენთვის სივრცე, 9 წლის გახსენება აქტუალური თემაა, შესაძლოა კი არა ყველა კამპანიის ერთ გამოსვლაში 25 ჯერ ხსენებს მაგრამ 35 ჯერ ახსენებენ? ხო, უკაცრავად. გახსენება კადრების, ნახეთ რთული კადრების, მძიმე 9 წლის და ასე შემდეგ. ორგანიზებულად ბიზნესი, ოჯახები დაზარალებული, რომლებიც მართლაც და არის დაზარალებული, ეს თქვენ არ აღინიშნავთ და გიღიარებთ, მაგრამ კიდევ უფრო დაზიანდებიან რატო? და მე გეტყვით. ჯერტი, როცა ვლაპარაკობთ 9 წლის წინანდელ პრობლემებზე, მე თქვენ არ მოგმართავთ ამ შემთხვევაში, ბუნებრივია მომმართავ დღეს პარლამენტში ჩემ კოლეგებსაც უცნობი. გუშინდელ ძალადობაზე არ სურთ საუბარი. გუშინდელს. გუშინ ოპოზიციურ პარტიის ოფისში, გრიგოლ ვაშაძის ოფისში, ახალქალაქში ხელკეტების შევარდა დარბევაზე და საავადმყოფოში ხალხზე, რომელიც მათ ცემეს საჯაროდ დღისით ბზისით. და დღეს უტიფრად გამოდიოდნენ და ამას ამართლებდნენ, რომ იქ ვიღაცა პლაკატი ჩამოხიო. თქვენ უყურებთ, რომ პლაკატები ჩამოხიო, ეროვნული სპორტი იყო, ხო? კალაძის მითითებით ხედავდნენ კანონიერ ადგილას ჩვენ პლაკატებს. ეს ისე გავიხსენ. და ამით ამართლებენ ისე როგორც ამაშობდნენ კორცხელზე. და ამით ამართლებდნენ ამ ამაზრზენ ძალადობას, ძალიან სახიფათო ძალადობას. და ეს ყველაფერი ხდებოდა იმ განცხადებების მერე, რომ თუ ჩვენ წავაგეთ სამოქალაქო ომი იქნებაო. ეს 9 წელი რაღაცები გასაგებია არ ფერმკრთალებ პრობლემს, რო არ გეგონოთ, რომ ამით სურს იმის გადაფარვა. უბრალოდ, როცა დღეს ასეთ რაღაც ნაბიჯებზე მიდის ხელისუფლება. როცა პრაქტიკულად იძახიან, რომ არჩევნები უნდა გაუქმდეს, იმიტომ რომ ჩვენთვის არასასურველი გუნდი თუ მოიგებს, ამ შემთხვევაში გრიგოლ ვაშაძე სამოქალაქო ომი იქნება. თვითონ იმუქრები. მიიღეთ თქვენ ეს აბა ოპოზიცია იგებს, ხო? მუქარა იყო ეს ყველას მიმართ. ოპოზიცია იგებს, ნახეთ რომ მიუხედავად უსამართლო თამაშ წესებისა, იქამდე ძალადობის ცალკეული შემთხვევებისა, ხო? ჩვენი ადიგენის ერთ-ერთი ლიდერი, რომელსაც მოიგო სოფელი წინარჩევნებში ერთ-ერთი საჯაროდ ცემეს, ხო, აგვისტოში კამპანიის დასაწყისს რო. იყო ასეთ ფაქტები, მაგრამ თვითონ საერთო ჯამში ოპოზიციის ძალისხმევით მათ შორის პირველ რიგში ჩაიარა ამ ყველაფერმა რაღაც სერიოზული მის გარშე. მშვიდობიანად მოიგო ოპოზიცია ამ შემთხვევაში პირველ რიგში ნაციონალურ მოძრაობამ გრიგოლ ვაშაძე. ხო, მშვიდობიანად. და იგებს. ფავორიტი რო არის, ამას ისედაც აღიარებენ თვითონაც, ხო? გრიგოლ ვაშაძე. მე ვთვლი, რომ აუცილებლად მოიგებს თუ რამე არ მოხდა საოცრად. ამ დროს გამოდის მართული გუნდის წარმომადგენელი და იძახის, რომ იცი რა, თუ ამათმა მოიგეს, ქართული ხალხის ნებით მშვიდობიანად იქნება სამოქალაქო ომი. და გუშინ ჩვენი ჯემი მეგობარი და ლიდერი ევროპული საქართველოს გიგი უგულავასაუბრობდა ამაზე, რომ არჩევნები სწორედ ეს გამოარჩევს, ხო, ნორმალურ ქვეყანას, არჩევნებით იცვლება ხელისუფლებები და სამოქალაქო ომები და თუნდაც მშვიდობიან რევოლუციებით კი არა. ეს ხალხი მეუბნება, რომ საზოგადოება არ დაუშვებს დაბრუნებას და სამოქალაქო ომს დაიწყებს საზოგადოება. აბა არჩევნები ისთვის. ასეთი კონტექსტია განმარტებითი, უკვე განცხადებას მოყოლებული. გასაგებია, ეს განმარტება ბჭყალებში არის პირდაპირ დეკლარაცია კონსტიტუციის, დემოკრატიის, საქართველოს მოქალაქეების თავისუფალი ნების დამხობის. ხო, არა, ფიქრობთ, რომ ტიპის ორგანიზებას 12-ში რო ეთქვა, ხო, ეს რომ ისე არ დაუშვებთ ბიძინა ივანიშვილის გამარჯვებას.
არ დაუშვებთ. წარმოგიდგენთ და სხვა შორის ეს ხალხი ესე მსჯელობს, ერთხელ გავიხსენ რომ ყველაფერი შეტრიალებული აქვს თავში. სიკეთე ესმით მარტო მაშინ როცა მათთვის არის სიკეთე. ბოროტება არის როდესაც ეს ეხება მათ. თორე სხვებს თუ სარკისებურად შეუტრიალე, იქ ეს ამის გაგება უჭირთ და პრობლემაა, ამიტომ ეს ხალხი არ არის. მიუხედავად ამ განსხვავებებზე კი ალბათ არ არის ხალხი, ვინც მზად არის საერთოდ ქვეყნის მართვისთვის და ამისთვის. ამიტომ უნდა დემოკრატიული მშვიდობად ვაიძულოთ, რომ მიიღონ ეს შედეგი და ამიტომ გავახსენე მე მათ ასლანაბაშიძის მაგალითიც. არსებობს ცუდი სცენარი მათთვის, არსებობს ძალიან ცუდი სცენარი. ცუდი სცენარი არის მესთვის, იმიტომ რომ ეს ხალხი არ არის მზად ხელისუფლების შემდეგ ოპოზიციაში ყოფნისთვის მათი უდიდესი ნაწილი, რომ შვიდად უნდა მიიღონ ახლა ეს ნება ქართული ხალხის და შემდეგ როცა მოვა საპარლამენტო არჩევნების დრო, იქაც ქართული ხალხის ნებას დააყრნენ. არსებობს ასლანაბაშიძის გზა, რომელსაც სადაც ძალადობა სამართლიანად საფრთხეთო გზით ქვეყანას ხიფათი შეუქმნა, მაგრამ მოუწია მისი ბედი იყო დრამატული, ხო? ეხლა ეს მათი არჩევანია, უბრალოდ მეორე სცენარში ისინი საკუთარ თავს ზანდით საფრთხეს უქმნიან, ქვეყანასაც პრობლემას უქმნიან. ამიტომ სულ რაღაც პატრიოტიზმი ვინმეს მაინც შერჩა იქ და საღი აზრი, ორივე მოტივით, მათი პირადი ინტერესის მოტივით და ქვეყნის და მათი შვილების, მათი ოჯახების მომავლის მოტივით, აი ამ სამარცხვინო, საზიანო და სახიფათო განწყობებს უნდა შეეშვან. მე ვერ ხედავ ამის ნიშნებს, მაგრამ ჩვენი ამოცანაა, რომ მაქსიმალურად შევაკავოთ ეს ფაქტორები, რომელიც ჩვენი ქვეყნისთვის სახიფათოა და მშვიდობიანად, ისე როგორც პირველ ტურში მოხდა მათი დამარცხება, ასე მოხდეს მეორე ტურში მათი და მე უკვე როცა მოვა ამის დრო და მომენტი, ახლა არ უსწრებ წინ მოვლენებს, საპარლამენტო არჩევნების შედეგად, საარჩევნო რეფორმის შემდეგ მოხდეს მათი დამარცხება იმ არჩევნებზეც. თუმცა დარწმუნებული ჩვენი აუდიტორიის რაღაც ნაწილს მაინც აინტერესებს პირადად თქვენი და სააკაშვილის ურთიერთობა, როგორ უნდა მოხერხდეს აი ამ პროცესში, უკვე ეკონტაქტეთ. მე მირჩევნია, რომ ჩვენ ვიყოთ ხელისუფლებაში და ის ოპოზიციაში მე. მაგრამ მას ალბათ პირიქით ურჩევნია და ამ კვირების განმავლობაში, როდესაც თქვენ მეორე ტური გაქვთ წინ, თქვენ მოგიწევთ მასთან პირადად არა მგონია, იცით, გაქვთ კონტაქტი პირადი? არ მქონია არანაირი კონტაქტი პირადი, ძალიან დიდი ხანია და ამის აუცილებლად მე ვერ ხედავ, მე დარწმუნებული რომ ისიც ვერ ხედავს. და საერთოდ მის მომავალს ამ ქვეყანაში ხედავთ, როგორც ისევ ლიდერის, ისევ პრეზიდენტის, ისევ პირველი ნომრის. ხო, ანუ ნორმალური ვითარება არის, როცა ვინ არის ლიდერი, ვინ არის ხელისუფლებაში, ვინ არის ოპოზიციაში. მაგრამ თქვენ როგორ ჩვენი პოლიტიკური გუნდის იმიტომ არ ვართ ერთ პოლიტიკურ გუნდში, რომ ერთ და იგივე შეხედულებები არ აქვს. ხო? ეს ამით ნათქვამია, ხო? ყველაფერი ჩვენს განსხვავებებზე. მაგრამ ამის ისე ვაშაძეს და უცხადოთ ხარდაჭერას, რომ პრინციპში ლიდერად ისევ არ აღიარებთ თქვენს ლიდერად და საერთოდ ხართ კავშირში მიხეილ სააკაშვილთან ამის მაქსიმუმ. ნამდვილად ჩვენ ცალკე პოლიტიკური ძალა ვართ. სწორედ იმიტომ ვართ ცალკე, რომ გვაქვს განსხვავებები, მაგრამ ეხლა ჩვენ განსხვავებებზე არ ფოკუსირდებით, არა იმიტომ რომ გვერიდება ამ განსხვავებებისა, არამედ იმიტომ რომ არსებობს უფრო დიდი და ეროვნული საფრთხე და ამაზე ვართ ერთიანები და ამიტომ ვთქვი მე რომ ვიმუშაობთ ზუსტად ისე როგორც პირველ ტურში მუშაობდით იმისთვის რომ დავამარცხოთ ივანიშვილის რეჟიმი და მის წარმომადგენლები რომელიც დღეს იქცევიან კიდევ უფრო სახიფათოდ ვიდრე გუშინ და ეს არის დიდი ხიფათი ქვეყნისთვის და ყველა მოქალაქეს მინდა აქვე მოუწოდო აი ვისაც არ მოწონს გრიგოლ ვაშაძე მე ხო არ მოწონა და არ მოწონა არ ვთქვა იერარქია რო არ გიგონოთ რომ მისკენ ვიშვერ ხელს ხო ბევრი რამეში არ გვეთანხმება ჩვენ და ცალკე არც ნაცნობაზრობას ყველას უნდა გვესმოდეს რომ აქ ჩვენ გვაქვს ძალიან კაფეო საფრთხე რაღაც ინტერპრეტაციის საკითხი კი არ არის ხალხი გვეუბნება რომ მათთვის არასასურველი შედეგი არჩევნებში ნიშნავს სამოქალაქო ომს ეს ხალხი არის დღეს ხელისუფლებაში და ეს არის ხალხი რომელიც უჭერს კანდიდატს ხარს რომელიც პირდაპირ უპირისპირდება საქართველოს ეროვნულ ინტერესებს და რომელიც ლაპარაკობს ორ საქართველოზე მის და სხვისაზე იმიტომ რომ ის მოგდა გამაერთიანებელი პრეზიდენტი უნდა იყოს რომ იქამდე იძახიან მინიმალური კომპეტენციის და პასუხისმგებლობის არ მქონე ხალხია და პირდაპირ ტრის წისქვილზე წყლის დამსხმელი და თქვენც რომ მე ვერ იდებ ეპითეტებს არც ადრე შემფასებია პირდაპირ ვიღაცა ჯაშუშად ყველაზე კრიტიკულ მომენტებშიც კი რაც ოპოზიციაში ვარ და არც იქამდე ვცდილობდი ყოველ შემთხვევაში თუ შემშლია ეგეც არასწორია ეხაც იგივე აზრზევა მაგრამ არ აქვს მნიშვნელობა ანატომიას შედეგი ჩვენი ქვეყნისთვის ივანიშვილის რეჟიმის ამ მეთოდებით გამარჯვების შემთხვევაში არის უმძიმესი იქნება და ამიტომ მე დარწმუნებული რომ ჩვენ და ჩვენი მოქალაქეები ამას მშვიდობიანად არ დავუშვებთ. ყველანი არჩევნებზე მეორე ტურში რომ გაიმარჯვოს ოპოზიციის კანდიდატმა გრიგოლ ვაშაძემ. გიგა ბოკერია სწავლობდა ჩვენ შეკითხვებს ევროპული საქართველოს ლიდერი. ჩვენ თამარ კორძაიასთან გადავალთ ახლა რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთ ლიდერთან ასევე საომშვიდობისა თამარ მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად თქვენი პარტიის ასეთი უცაბედი თქვათ განცხადება ძალიან გასაკვირი იყო შესაძლოა საზოგადოებისთვის ვინც მით უმეტეს მხარს გიჭერდათ და ყავთ ასეთი სტაბილური ცოტა მაგრამ თქვენი ამორჩეველი აი თუ შეგიძლიათ განუმარტოთ მათაც და მეც მათ შორის თქვათ როგორც ჟურნალისტს რომ როგორ მოხდა რომ რესპუბლიკური პარტია მიხეილ სააკაშვილამდე მივიდა აი რა გზამ მიგიყვანათ რესპუბლიკური პარტია სააკაშვილამდე დიდი მადლობა
მე დავაზუსტებდი რომ მიხეილ სააკაშვილამდე კი არ მივიდა ჩვენი პარტია ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ იბრძვის დიდი ხანი. ერთ და იგივე გამოდის ხო მაინც ეს ნახვედრაში. ზუსტად ძალიან მნიშვნელოვანია და ეხლა ახსნა რამ გადაწყვიტა ეს ყველაფერი ამ შემთხვევაში რესპუბლიკური პარტიის მხრიდან. ძალზე მნიშვნელოვანია ერთი რამ რომ ჩვენ დღეს არ აგვაქვს ჩვეულებრივი არჩევნები, ჩვენ გვაქვს მეორე ტური. რას ნიშნავს საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტური? რესპუბლიკური პარტია საპრეზიდენტო არჩევნებში საკმაოდ მოკრძალებულად იქცეოდა, არ ჰყავდა საკუთარი კანდიდატი, არც არავის არაფრისკენ არ მოუწოდებდა, მის მხარდამჭერებსაც არავის აბსოლუტურად, ვისაც უნდა და როგორი ტიპის არჩევანიც უნდა და ისეთი უნდა გაეკეთებინა. მაგრამ დავდექით რეალობის წინაშე, როდესაც საზოგადოებამ დაგვანახა ერთი რამ, რომ საზოგადოების დაახლოებით 80% გაიყო ორად. აქედან უმეტესობამ ორად არა, ხო დიახ, ორად გაიყო და აქედან ყველამ გვაჩვენა ერთი რამ, რომ ისინი ვერ ხედავენ ჯერჯერობით საქართველოში მრავალპარტიულობის შანსს და რეალურად ამის განხორციელების შესაძლებლობას დღევანდელი არჩევნების პირობებში. საზოგადოების დაკვეთა იყო ივანიშვილის მიერ ხელდასმული სალომე ზურაბიშვილის თვის უარის თქმა და ამით ივანიშვილისთვის იმის ჩვენება, რომ ის არ არის აბსოლუტური ძალაუფლების მქონე ადამიანი. ჩვენ რას ვხედავთ? ანუ მოსახლეობის 80% გამოვიდა არჩევნებზე, ანუ უпростоრად არჩევნებზე მოსული ამომრჩევლის 80%-მა მიიღო გადაწყვეტილება 80%-დან უმეტესობა მიიღო გადაწყვეტილება ივანიშვილის და მისი გუნდის წინააღმდეგ. და ეს ამის რეალობა რა? ახლა ეს საზოგადოებრივ დაკვეთას მიყევით ამის თქმულება? დიახ, არა მხოლოდ და ჩვენს პოზიციას ჩვენ მყარი ვართ, რომ ივანიშვილის წინააღმდეგ უნდა ვიმოქმედოთ და როდესაც სიტუაცია ამას დაემატა საზოგადოების მოთხოვნა, რომ ვიღაცა უნდა ერთიანობას ითხოვს საზოგადოება, იმიტომ რომ ეს ხედავს, რომ ერთიანობა საჭიროა, ვერ მოვერევით ივანიშვილს, რომელსაც საქართველოს ბიუჯეტზე მეტი აქვს ფული. ვერ მოვერევით ივანიშვილს, რომელიც პრინციპში მზად არის გადავიდეს აბსოლუტურ ძალადობაზე, მაგრამ დავამთავრებ ამაზე თუ შეიძლება. დიახ, ბრძანეთ. როდესაც ჩვენ დავინახეთ, რომ დარჩა რაღაც პროცენტი მოქალაქეების, რომლებიც არ მივიდნენ არჩევნებზე, რომლებმაც ვერ გააკეთეს არჩევანი, იმიტომ რომ არც ერთი კანდიდატი არ მოსწონდა და ასე შემდეგ. მეორე ტური არის ისეთი შემთხვევა, როდესაც ადამიანები ნებისმიერ შემთხვევაში აკეთებენ არჩევანს. და ხა თუ შეიძლება ავხსნი. როცა სარტრი ამბობდა, რომ ადამიანს მისჯილი აქვს თავისუფლება, ასე ეს არჩევნებიც არის ის არჩევნები, როდესაც ჩვენ მოქალაქეებს მოსჯილი გვაქვს გავაკეთოთ არჩევანი. განწირულები ვართ ამისთვის, რატომ? ნებისმიერი გადაწყვეტილება. ანუ რამდენიმე ვერსია ხო, 3 ვერსია გადაწყვეტილების ახლა მოქალაქეების მხრიდან. პირველი არის მიდიხარ და აძლევ ხმას ქართული ოცნების კანდიდატს, მეორე არის აძლევ ოპოზიციურ კანდიდატს, მესამე არის ზიხარ სახში. და საერთოდ არ აკეთებ არჩევანს. ჩვენ ხო ვიცით და მარტივია, რომ სახში რო ზიხარ, ეს არის ხელისუფლების და სალომე ზურაბიშვილის სასარგებლო. ჩვენ არ ვეხებით, რა თქმა უნდა, მოქალაქეების გადაწყვეტილება, მათი ნება. ისინი სახში იქნებიან, ამ ფორმით გამოხატავენ თავიანთ არჩევანს თუ ასე შემდეგ, მაგრამ ეს არის არჩევანი ხელისუფლების სასარგებლოდ და ეს მათი გადასაწყვეტია, რა თქმა უნდა. მაგრამ ახლა შევხედოთ ამას პოლიტიკური პარტიის თვალით და როგორ შეიძლება პოლიტიკურმა პარტიამ მოქალაქესავით მისცეს ასეთი ფუფუნება საკუთარ თავს და მეორე ტურში, როდესაც ქვეყნის ბედი წყდება, თქვას რომ იცით რა, ახლა მე ვერ ავიღებ პასუხისმგებლობას, რომ ვინმეს რამესკენ მოუწოდებ. მაშინ რატომ ხარ პოლიტიკური პარტია? რატომ გაქვს ამბიცია, რომ საერთოდ ამ ქვეყანაში სახელმწიფოს განვითარებაზე, მშენებლობაზე და პოლიტიკაში რაღაც ცვლილებებზე ისაუბრო, როდესაც ასეთ კრიტიკულ ვითარებაში, როდესაც პრინციპში არათუ პოლიტიკურ პარტიას ბუნებრივად ადამიან მოქალაქეს არ აქვს არჩევანის თავისუფლება დარჩენი, განწირულია იმისთვის, რომ არჩევანი გააკეთოს, რა ფორმით ეს სხვა საკითხია. ამ დროს პოლიტიკურმა პარტიამ თქვა და გამოიჩინო სრული უპასუხისმგებლობა და თქვა რომ იცი რა ეხლა მე არა მაქვს არჩევანი. ესე იგი შენ კრიტიკულ ვითარებაში საერთოდ არ აქვს უნარი მიიღო გადაწყვეტილება. აი ქავდონ თამარ, ნახეთ კრიტიკულ ვითარებამდე იყო ასევე ნიშნები, რომ ეს კრიტიკული ვითარება დადგებოდა. შესაბამისად ნიშანი არ ყოფილა არჩევნების დღემდე ამისი ამ არჩევნებზე. რატომ ასეთი ტიპის არჩევანი რომ შეიძლებოდა ყოფილიყო მეორე ტურის ფორმით, რომელშიც იქნებოდნენ ზურაბიშვილი და ვაშაძე. ხო, მაგრამ არ იყო გამოკვეთილი, რომ მაინც ზურაბიშვილი და ვაშაძე იქნებოდნენ. ეხლა ასეთი პროგნოზები ცოტა აბსტრაქტულია. რას ვკითხულობ, ნახეთ, პირველი ტურის წინ, ანუ არჩევნების წინ რესპუბლიკური პარტია იყო პრინციპში ნეიტრალური. დიახ, ჩვენ არაფერს
სტერილური პროცესის მიმართ. აი რა მოხდა ახლა ასეთი რამაც გადაგაწყვეტინათ რომ ასეთი აქტიურები გახდეთ ძალიან სწრაფად იმოქმედოთ ძალიან გამოკვეთილად და ღიად დაუჭიროთ მხარი მაინც იმ პარტიას რომელთაც გაემიჯნეთ თავის დროზე იმ კოალიციას საიდანაც თქვენ ლიდერები წამოვიდნენ არაერთი მოკლედ ასეთი რა ტიპის კონტექსტია რომ თქვენ გადაწყვიტეთ რომ ასეთი გზა აგერჩიათ. მოგახსენებთ სამწუხაროდ რესპუბლიკურ პარტიას ყოველთვის ასე უწევს ეს მისი ასე ვთქვათ ბედისწერა. ჩვენ ისტორია მთლიანად მეტყველებს იმაზე ჩვენი პარტიის რომ ჩვენ ყოველთვის ვართ ეფექტური და საჭირო პირველ ეტაპზე ასე ვთქვათ პარტნიორების სახით ნებისმიერი პოლიტიკური პარტიისთვის. ასე იყო ნაციონალური მოძრაობის დროსაც 2003 წელში იმის წინაც მაგრამ მოდით უახლეს ისტორიაზე ველაპარაკოთ. ასე იყო 2012 წელს როდესაც ბიძინა ივანიშვილი პირველად რესპუბლიკურ პარტიას დაუძახა და მე სხვა პარტიებს ასე შემდეგ. პირველ ეტაპზე როდესაც რესპუბლიკური პარტია სამწუხაროდ საქართველოს რეალობა არის ისეთი რომ ჩვენ არასოდეს არ ვიღებთ გადაწყვეტილებას ამ ქვეყანაში ჩვენი დამოუკიდებლობის პერიოდში ვიღაცის სასარგებლოდ. ჩვენ ყოველთვის გვიწევს გადაწყვეტილების მიღება ვიღაცის წინააღმდეგ. და აი ამ სინერგიაში რესპუბლიკური პარტია არის ყოველთვის სასარგებლო პარტნიორი. და თავის დროზე, როდესაც ჩვენ ვიყავით ნაციონალურ მოძრაობასთან, მაგრამ ნახეთ, ყოველთვის უკაცრავად აი თამარ ჩაგეჭრებით, შეიძლება კითხვითვე, როდესაც თქვენ რაღაც სინერგიაში მონაწილეობდით, ხომ მიგიძახდნენ. ახლა თქვენთვის მე მგონი არ დაუძახიათ ისე თქვენით მიხვედით. არა, ეხლა სხვა ვითარება, ეხლა ეს არ არის საპარლამენტო არჩევნები, შეიძლება დავაზუსტებ და. დიახ. ეხლა ჩვენ მხოლოდ პრეზიდენტობის კანდიდატებზე ვლაპარაკობთ, მაგრამ რახან თქვენ მკითხეთ, მე მინდა ავხსნა, იმიტომ რომ მაყურებლისთვის ვლაპარაკობთ მათ შორის, არა? შესაბამისად, როდესაც რესპუბლიკური პარტია ვინმესთან თანამშრომლობდა, სანამ რესპუბლიკური პარტია თანამშრომლობდა და თანამშრომლობდა მანამ სანამ ის პოლიტიკური ძალა არ გადადიოდა ზღვარს კანონიერების და ჩვენ არ დავინახავდით რომ ხელისუფლების მიტაცებისკენ მიდის საქმე ჩვენ ყველასვე თანამშრომლებოდით მაგრამ როგორც კი ამას დავინახავდა რესპუბლიკური პარტია ის ტოვებდა იმ ასე ვთქვათ პარტნიორულ ურთიერთობებს წყვეტდა და მე რა თქმა უნდა ამას სხვანაირად ყოველთვის ჩვენი მოწინააღმდეგეები ამას სხვადასხვა ასე ვთქვათ არასასიამოვნო შეფასებებით ნათლავდნენ მაგრამ თავად და მნიშვნელოვანი არის ის რომ მოდით შევხედოთ ქართულ ოცნებაში როდესაც ვიყავით კოალიციაში ასეთი ტრაგიკული შეცდომები არც ბიძინა ივანიშვილს და არც მის ასე ვთქვათ პარტიას არ დაუშვია. როგორც მეორე ვადის შემთხვევაში დაუშვა. მაგრამ კაი, ამასაც თავი დავანებოთ იმას, რომ საერთოდ რესპუბლიკურ პარტიას რაღაც ფუნქცია აქვს ამ ქვეყანაში ყოველთვის. თავად და მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში არის ის, რომ დღეს ჩვენთან წყდება ბედი საპრეზიდენტო არჩევნების. ბოლოჯერ მოქალაქეები ირჩევენ 6 წლის ვადით საქართველოს პრეზიდენტს. გარდაუვალი ან ერთი იქნება პრეზიდენტი, ან მეორე იქნება პრეზიდენტი. ასეთ ვითარებაში ისევ და ისევ ვამბობ, რომ პოლიტიკური პარტია, თუ გაქვს ამბიცია, რომ ხარ პოლიტიკური პარტია ამ ქვეყანაში, თუ გაქვს ამბიცია, რომ გაქვს ხედვა, როგორ უნდა განვითარდეს ეს ქვეყანა და თუ გაქვს ამბიცია, რომ ხვალ კიდევ იბრძოლო ამ ქვეყნის განვითარებისთვის, შენ არ გაქვს უფლება იყო ისეთი უპასუხისმგებლო ან ინფანტილური, არ ვიცი, რომ თქვა, რომ აი ეხლა მე ამ წუთას არ მაქვს შესაძლებლობა გავაკეთო არჩევანი და ვერავის ვერაფერს ვერ მოუწოდებ. იმიტომ რომ პირველ რიგში ჩვენ დავინახეთ უკანასკნელ პერიოდში როგორ შეიძლება განვითარდეს ქვეყანა. პირველი ბიძინა ივანიშვილი გამოვიდა და გვითხრა ჩვენ დავინახეთ მის პირად ჯალათს როგორ გააფთრებით იცავდა ეთერში. ჩვენ ეს გვაძლევს ესე ვთქვათ მაღალი ალბათობით იმის გარანტიას რომ ხვალდაზე ერთი ფარცხალაძე კი არა 100 გვეყოლება ამ ქვეყანაში. ჩვენ დავინახეთ განსაკუთრებით გუშინადაც ბატონმა გიგამ ისაუბრა ახლა თქვენ ჩემს წინ ეთერში და არ ვიცი რომ ამდენჯერ უნდა გაუმეორეთ ეს ასე ვთქვათ საზოგადოებას და შესაძლოა მობეზდა კიდევაც მაგრამ ეს არის ძალზე საშიში ტენდენცია როდესაც მაგალითად ბიძინა ივანიშვილი გააკეთებს განცხადებას რომ თურმე ზაზა სარალიძე ადგილს უნახავს ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიას რუსთაველზე და იქვე დაიჭერენ ზაზა სარალიძეს მერე თურმე ის რა ქვია გამოვა პარლამენტის წევრი და იტყვის რომ თუ ოპოზიციური პარტია მოიგებს არჩევნებს სამოქალაქო დაპირისპირება დაიწყება და ამის პარალელურად ჩვენ ვხედავთ ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლებს ისეცემენ რომ მათ საავადმყოფოში ყავთ და უმძიმესი ასე ვთქვათ ტრავმები აქვთ და დაუმძიმდათ გუშინ ვითარება როგორც გავარკვიეთ. ამის პარალელურად ჩვენ დღეს ვუყურებთ
ქალბატონ სალომე ზურაბიშვილს, რომელიც არ ემიჯდება ქართული ოცნების განცხადებებს და ამ ქვეყნის ერთიანობის სიმბოლო უნდა გახდეს და ერთი სიტყვით არ ამბობს იმას, რომ არავითარი დაპირისპირება არ იქნება, მე ვიქნები ხალხო ამის გარანტი და ქართულ ოცნებაში გედევან ფოფხაძეა თუ ვიღაცა არის, რო ლაპარაკობს ამას, მე ამას როგორც მომავალი პრეზიდენტი არ დაუშვებ, მე ვითანამშრომლ ერთი სიტყვითაც არ წამოწდენია. ქართულ ოცნებას ყავს კანდიდატი, რომელიც აბსოლუტურად ემორჩილება ბიძინა ივანიშვილის ნებას, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ, რომ ის განცხადებასაც კი ვერ აკეთებს მის გარეშე და ჩვენ დავინახეთ ქალი, რომელიც საერთოდ პასუხისგებლობას არ გზნობს თითოეული ადამიანის ხომ არ დაგინახავთ ეს ქალბატონ თამარ ნახეთ არა ერთი წამი დავასრულებ ამ ფრაზას და ისევ დავუბრუნდებ მე მგონი ის განუმარტე მაგრამ თუ რაღაცა კიდე დავუბრუნდებ და კიდე ერთი უბრალოდ ეს მინდა თქვა ქალბატონის სალომე ზურაბიშვილი მედიას კი პასუხებს არ აძლევს თქვენ წარმოიდგინეთ როდესაც ის ძალაუფლებას მოიპოვებს რეალურად. მერე ის საერთოდ ჩათვლის, როდესაც კანდიდატია ის ამას არ აკეთებს და მერე როდესაც ის გახდება, წარმოვიდგინოთ თეორიულად და იმედია არასდროს არ მოხდება, ის საერთოდ პასუხისგებლობას ვინმეს წინაშე იგრძნობს, იმიტომ რომ მას ეხლა პასუხისგებლობა ბიძინა ივანიშვილის წინაშე აქვს. და რა თქმა უნდა ეს იოლი დასანახი იყო პოლიტიკური პარტიისთვის მანამ სანამ შეხლა დოკუმენტირებულად გეტყვით და იქამდე ხო უამრავი ჩვენ ნახეთ საგამოძიებო კომისია ჩვენ ნახეთ თავზე დაგვახიას ამ ხელისუფლებამ საგამოძიებო კომისიის დასკვნა ყველა ჩანაწერი რომლითაც ხილებული იყო არც ერთზე გამოძიება არ დაიწყო არაფერი ეს ხო მაინც ჩვენი პარტიის ჩვენი პარტიის გადაწყვეტილებამდე იყო ნახეთ კითხვა რჩება აქ ასეთი ყველაფერი გასაგებია რაზეც თქვენ საუბრობთ კონტექსტიც კრიტიკული აქცენტების და ასე შემდეგ მაგრამ ამ ყველაფერს აქვს ამ მედალს აქვს მეორე მხარე. თქვენ ამ წუთში აღმოჩნდით მიხეილ სააკაშვილის მხარეს. ანუ მის ბანაკში. ეს ძალიან ესეთი რთული გასააზრებელი უნდა ყოფილიყო წესი თქვენთვის. ძიმედ გადასადგმელი ნაბიჯი. მით უმეტეს რომ მაგალითად არჩევნებში მართალია მანამდე, მაგრამ შეგეძლოთ რაღაცნაირი ტიპის მხარდაჭერის გამოხატვა თუნდაც თქვენი ყოფილი ლიდერის მიმართ, ხომ უსუფაშვილი იყო საპრეზიდენტო კანდიდატი. აი რაღაცნაირად ისე გამოდის, რომ ის რაც ვერ აპატიეთ უსუფაშვილს უცებ აპატიეთ სააკაშვილს. კი მესმის რომ ახლა სხვა კატეგორიებზე ვსაუბრობთ, თვითონ პროცენტული მაჩვენებელი ახლა მხარდამჭერთა სხვადასხვანაირია და დავინახეთ ვის მეტი მხარდაჭერა აქვს, მაგრამ მაინც აი სააკაშვილის ბანაკში ყოფნა რამდენად შეიძლება იყოს კომფორტული ახლა თქვენთვის. პირველ რიგში ვერ დაგეთანხმებით თქვენ შეკითხვაში ჩანს თითქოს დამოკიდებული ჩვენ არ ვართ სააკაშვილის ბანაკში უკაცრავად. ჩვენ გამოვაცხოვებისგან განსხვავებით მე არ ვიცი სხვა პოლიტიკური პარტიები რას ლაპარაკობენ, მაგრამ ჩვენ ვამბობთ ერთ რამეს, რომ ამ ქვეყანაში კონსტიტუციური ინსტიტუციები პრეზიდენტი პარლამენტი, სასამართლო, მთავრობა, ყველაფერი არ შეიძლება ჰქონდეს ბიძინა ივანიშვილს. ამიტომ უნდა იყოს ვაშაძე პრეზიდენტი. აქ რა ჩვენ არ ვლაპარაკობთ არაფერზე მომავალში აბსოლუტურად. ჩვენ ვამბობთ ერთ რამეს, რომ დღეს ქვეყნისთვის დამღუპველია ის, რომ ყველაფერი ჰქონდეს ბიძინას და დიდი საქმე თუ ქართველი საქართველოს საზოგადოება თulis რომ პრეზიდენტი უნდა ჰქონდეს მიხეილ სააკაშვილის პარტიის წარმომადგენელს ეს ინსტიტუცია უნდა იყოს ამის ხელში ეს არის სწორი არჩევანი საზოგადოების, რომელშიც ჩვენ ამას ვეთანხმებით და რომელსაც ჩვენ მივყვებით. აქ საუბარია მხოლოდ პრეზიდენტზე, რომელმაც უნდა აიღოს, რა თქმა უნდა, ხვალდაზე პასუხისგებლობა ყველას წინაშე და რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში ასე ვთქვათ, თქვენ კი ეძახით, მაგრამ გრიგოლ ვაშაძეა კანდიდატი, სააკაშვილის გუნდიდან თუ არ ვიცი, გაერთიანებული ოპოზიციიდან თუ არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში ოპოზიციური კანდიდატი დღეს არის გრიგოლ ვაშაძე და მე ამ ადამიანს რო უსმენ, შესაძლოა ბევრ რამეს განსაკუთრებულს არ ამოს, მაგრამ ის ლაპარაკობს, რომ მე არ დავუშვებ არეულობას. მე ვითანამშრომლებ ყველასგან და ჩვენ მეორე კანდიდატისგან ეს არ გვესმის და მთელი ამ საარჩევნო კამპანიის პერიოდშიც მათ შორის პირველ ტურამდე და საარჩევნო შედეგების გახმოვანებამდე ზუსტად ეს იყო დისკურსი, რომ ბატონი ვაშაძე საუბრობდა პრობლემებზე და იმაზე, როგორ შეიძლება ეს გამოასწოროს მან როგორც მომავალმა პრეზიდენტმა, მაშინ, როდესაც სალომე ზურაბიშვილი გამოირჩეოდა განსაკუთრებული აგრესიულობით, თავისი დაულაგებელი პოზიციებით, თუნდაც ერთ დღეს განცხადებას გააკეთებდა, მეორე დღეს უწევდა ამის უარყოფა და ეხლა ასეთ ვითარებაში არ არის მე მგონი რთული დავასაბუთოთ ის, რომ ხელისუფლების ყველა შტოროდესაც ბიძინა ივანიშვილის ხელშია ერთადერთი კონსტიტუციური ორგანო ხო შეიძლება ჰქონდეს იმ ოპოზიციას, რომელსაც საზოგადოების უმრავლესობა უჭერს მხარს. და აი ვიდრე დაგემშვიდობებით ერთი კითხვა რჩება სამოქალაქო ომის პროგნოზებთან დაკავშირებით, რაც ქართულმა ოცნებამ გააკეთა, ეს თქვენთვის რაზე მიუთითებს? ვინმე ამ
ვინმეს ამ შეიძლება კონდეს მოკლედ რეალური საფუძველი. არა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ეს საზოგადოება ნამდვილად წინ უსწრებს დღევანდელ ხელისუფლებას საკუთარი მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობით და იმითი თუ როგორ ხედავს ის ამ ქვეყნის განვითარებას, ბევრად უკეთესად ხედავენ ჩვენი მოქალაქეები საქართველოს მომავალს, იმიტომ რომ მათი ეს გადაწყვეტილება, რაც საპრეზიდენტო არჩევნებზე დადგა, არის გადაწყვეტილება პროგრესისკენ და ამას ვერ შეაჩერებს ვერც გედემან ფოფხაძე და ვერც ქართული ოცნებიდან ვერავინ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ვერც გრიგოლ ვაშაძე ან მიხეილ სააკაშვილი თუ ოდესმე ამის გაკეთება მოუნდებათ ამ ქვეყანაში. ყველაზე დიდი წარმატება ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს, შეიძლება კი არა არის ის, რაც გააკეთეს მოქალაქეებმა და რაც შეეხება იმ განცხადებებს, რასაც ამას აქვს ერთადერთი მიზანი, რომ დააშინონ მოქალაქეები, მაგრამ ეს არ გამოუვათ, იმიტომ რომ როგორ შეიძლება ხელისუფლების წარმომადგენელი, რომელიც გარანტია ქვეყანაში მშვიდობის, უსაფრთხოების, აანონსებდეს სამოქალაქო დაპირისპირებას. კიდევ ერთხელ სხვა ეთერში ვთქვი და თქვენთანაც გავიმეორებ, ყველა მიცის მიხეილ სააკაშვილის მიმართ ჩვენი დამოკიდებულება. ჩემი როგორც არასამთავრობო სექტორში მომუშავე ადამიანი, სანამ საერთოდ მოვხვდებოდი პარლამენტში, ჩვენი კვლევები იყო ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის, რომელსაც მე პირადად წერდი ჩემ კოლეგებთან ერთად, სადაც ვლაპარაკობდით, როგორ არღვევდა კანონს, როგორ არაკანონიერად ხარჯავდა ბიუჯეტის აღსწრებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. როგორ შეიძლება ახლა ამისთან ადამიანი იყოს კომფორტულ მდგომარეობაში, როცა ასეთი არჩევანის გაკეთება უწევს. მაგრამ და ასეთი შეფასების გაკეთება, მაგრამ შეხედეთ ერთი წლის განმავლობაში, წელიწადზე მეტი, მიხეილ სააკაშვილი იყო უფრო მეტი უფლებამოსილებებით საქართველოს პრეზიდენტი ქართულ ოცნების მმართველობის პერიოდში, ვიდრე დღე მე მქონდა მარგველაშვილს, მაგრამ არ მომხდარა ეს დაპირისპირება, არ დაქცეულა ეს ქვეყანა და რატო უნდა დადგეს ამ საფრთხის წინაშე ჩვენი საზოგადოება, მაშინ როცა ის ერთი წამი დავამთავრებ კიდე რამდენიმე საკითხი, რატო უნდა დადგეს ჩვენი საზოგადოება იმ საფრთხის წინაშე, როდესაც ის არ არის საქართველოს მოქალაქე, ის არ არის პრეზიდენტი და ჩამოვა თუ ოდესმე ჩამოვათ, პრინციპში ახლა არ ვიცი მე ეს მათი პარტიული საქმეა და მე გრიგოლ ვაშაძე ალბათ უფრო ადეკვატური ადრესატი ამ შეკითხვებზე პასუხის გასაცემად, რატომ უნდა შექმნას ამან საფრთხე ქართულ საზოგადოებაში? ერთადერთი მიზანი ქართული ოცნების მხრიდან არის ის, რომ მათ დააშინონ და დაჩაგრონ ჩვენი მოქალაქეები. უბრალოდ მოქალაქეები ამის უფლებას არ მისცემენ. მადლობა თამარ კორძაიას, რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთ ლიდერს, რომელიც ჩვენ ახლა გვერდებოდა ეთერში. ჩვენ დაბრუნდებით რეკლამის შემდეგ ერთმანეთის პირისპირ იქნებიან სალომე ზურაბიშვილის და გრიგოლ ვაშაძის მხარდამჭერები, ლაშა ჟვანია პატრიარქის ფონდის ხელმძღვანელი, გია ჭანტურია ნაციონალური მოძრაობიდან საზოგადოებრივი მოწყობის ყოფილი ხელმძღვანელი. დროებით. ჩვენ დაბრუნდით ეთერში, პოლიტმეტრია, გია ჭანტურია, ლაშა ჟვანია არიან ჩვენ სტუდიაში, ორი კანდიდატის მხარდამჭერები. სამშვიდობისა დიდი მადლობა, რომ მობრძანეთ ჩვენთან. ბატონო ლაშა, თქვენ დავიწყოთ, მოდით. მე გუშინახეთ თქვენი Facebook სტატუსი, სადაც თქვენ ამბობდით, რომ ვინც არ აძლევს სალომე ზურაბიშვილს ხმას, შეუძლია დაგემშვიდობოთ კიდეც როგორც მეგობარს, ხომ ამ სოციალურ ქსელში. არ ვიცი ეს რამდენად ჩემ მეგობრებს წამოყვნენ არჩევნებზე. სალომე ზურაბიშვილთან ერთად საქართველოში წამოყვნენ ამ წინასაარჩევნო ბრძოლაში. დანარჩენები შეძლო დაგმშვიდობებოდნენ, მაგრამ რაღაცას იყო. მოკლედ რას ვკითხულობ ახლა მე, რატომ არის თქვენთვის ასეთი პრინციპული სალომე ზურაბიშვილის გამარჯვება მეორე ტურში? პირველი ვიცნობ სალომე ზურაბიშვილს კარგად, ვიცი მისი დამოკიდებულება ქვეყნის ინტერესებისადმი, ვიცი მისი მუხჩაუხრელი შრომა ქვეყნის ინტერესებისადმი, ვიცი მისი პროდასავლური მიმართულება, ვიცი მისი შესაძლებლობები, რაც საქართველოს შეუძლია მოუტანოს სასიკეთო ამ ადამიანის საქართველოს ხელმძღვანელად სახელმწიფო. ბატონო, შეძლო მან ამის ჩვენება, რაც თქვენ იცით და გჯერათ, რომ ის ასეთია. შეძლო წინასაარჩევნო ჩვენება. სალომე ზურაბიშვილთან ერთად მუშაობდი 2004-2005 წელში. ზუსტად ვიცი რა წინასაარჩევნო პერიოდში გაკეთებული. ახლა საარჩევნო და ამ მისი ჩვენება დემონსტრირება თუ შეძლო. ბუნებრივია მან შეძლო, მაგრამ ის შავი პიარი, რომელიც აგორებულია ცილის წამებების კასკადი მედიიდან მომდინარე, მათ შორის სოციალური ქსელებით გავრცელებული ვითომ მისი გამონათქვამების არასწორად ინტერპრეტირება და საზოგადოებასთან ისე მიტანა, ეს ყველაფერი ბუნებრივია ახდენს გავლენას საზოგადოებაზე და მას არ აქვს საშუალება, რომ მისი გამონათქვამები ბოლომდე მივიდეს და ამაში მედიის დამსახურება რა თქმა უნდა არის, უარყოფითად ვამბობ. ბუნებრივია გულისხმობ ამ შემთხვევაში პირველ რიგში რუსთავი ორს და ისევე როგორც სხვა ტელევიზია
ტელევიზიებს, რომლებიც აშუქებენ არასწორად მის გამონათქვამებს, პირველ რიგში გულისხმობ ჟურნალისტებს თქვენი კომენტარებს წამძღვარებულს წინასწარ. მაგალითად, იგივე მარიხუანასთან დაკავშირებით, სადაც სალომე ზურაბიშვილმა კატეგორიულად და მკვეთრად უარყოფითი პოზიცია დააფიქსირა ამ კანონპროექტთან დაკავშირებით. მან თქვა, რომ ის სათავეში ჩაუდგებოდა და პირველივე განცხადება მისი ასეთი იყო და შემდგომი განცხადებები ყოველთვის მარიხუანას ლეგალიზაციასთან დაკავშირებით სათავეში ჩაუდგებოდა პროპაგანდას და ამაში საზოგადოების და პირველ რიგში დედების მხარდაჭერა ჭირდებოდა იმაში, რომ რამდენად ცუდი არის მარიხუანას მოხმარება, რამდენად რისკებს წარმოადგენს ჩვენი საზოგადოების განსაკუთრებით ახალგაზრდების და ბავშვებისთვის. ამაზე ვრცლად აქვს ნალაპარაკები ყველა შეხვედრაზე პრაქტიკულად, რომელიც ის მან ჩაატარა და ეს 70-ზე მეტი შეხვედრა იყო რეგიონების მასშტაბით ჩატარებული, მაგრამ ინტერპრეტირება მოხდა სხვანაირად და ძალიან ბევრმა ადამიანმა ახლა იცის, რომ თითქოს სალომე ზურაბიშვილი მხარდამჭერი არის ნარკოტიკების ლეგალიზაციის საქართველოში, მაშინ როდესაც ეს არის აბსოლუტურად პირიქით. იგივე საკითხები ომთან დაკავშირებით, როდესაც მან თქვა და იგულისხმა და განაცხადა მკვეთრად, რომ პროვოკაციას არ უნდა წამოგებოდა მაშინდელი ხელისუფლება, რომელიც მომდინარეობდა პირველ რიგში, რა თქმა უნდა, რუსეთიდან და ომი იყო, რა თქმა უნდა, საქართველოს ტერიტორიაზე, თუმცა გონიერება იყო საჭირო იმისათვის, რომ არ წამოყოლოდა პროვოკაციას, მაგრამ მას დაბრალდა ის სოციალური ქსელები და ტელევიზიების საშუალებით, რომ სალომე ზურაბიშვილმა განაცხადა, რომ საქართველოს დაიწყო ომი. ასეთი რამ მას არ უთქვამს. არის ძალიან ბევრი ასეთი ციტატები არსებობს, მაგრამ თქვენ ოპონენტი კრავთ არის ძალიან ბევრი ასეთი გამოკვლევა, რომელიც შესაძლებლობას გამოგეხმაურებთ. და კიდევ პირველ რიგში საბჭოთა მეთოდოლოგია PR კამპანიის, წინასაარჩევნო PR კამპანიის, როდესაც არის თავდასხმა და გაშავება მოწინააღმდეგე ყველაზე ძლიერი კონკურენტის არჩევნებში და მასზე ცილის დაწამება. პირველ რიგში მოღალატის სიარლიღის მირტყვა, არშევის მირტყვა, რომელიც არ არის მოღალატე და მისი არც ერთი საქმიანობის, არც ერთი მიმართულებიდან არ ჩანს, რომ ის მოღალატე არის და ამის ფაქტის მოყვანა არავის შეუძლია. თითქოს ის თავს ესხმის ეკლესიას პირველ რიგში და ეკლესიის საწინააღმდეგო განცხადებას აკეთებს, რომელსაც ვერავინ ვერასოდეს ვერ მოიტანს ასეთ განცხადებებს, ამის ინტერპრეტირება ხდება და ასე საზოგადოებასთან მიწოდება ადამიანზე, რომელზეც საუბრობენ, მაგალითად, რომ მან თითქოს თქვა, რომ მეგრელებს გააქრობდა თბილისიდან და საქართველოსდან საერთოდ, მაშინ როდესაც ის იბრძვის იმისათვის, რომ იუნესკოში ოფიციალურად დავასრულოთ, იუნესკოში უნდა შეიტანოს საქართველოს როგორც ძირითადი კულტურული მემკვიდრეობა მეგრულიო და რომელიც თვითონ ეს ადამიანი მეგრული წარმოშობის გახლავდა, მის დედამისი კედია გახლავდა, დიდი კედიას შვილი არის, რომელიც სოფლიოში ქართულ შინდლერად და არაებრაელ შინდლერად არის მოხსენიებული და უამრავი სხვა ასეთი რაღაც, რომელიც ცილის სამართალით წამოვიდა ამ ქალბატონს. თუმცა აი ერთ კონკრეტულ დეტალს გეტყვით, ამ შემთხვევაში მხოლოდ ერთს, რა კი რა თქვენ მედიაც დაგვადანაშაულეთ, მათ შორის მე არ მივიღე საკუთარ თავზე. არ ვერ მივიღეთ, იმიტომ რომ დადანაშაულება არ არის. ნახეთ რა შესაქმე ჩვენ სალომე ზურაბიშვილს 2 საათიან ეთერს ვუთმობდით TV პირველში ქონდა საარჩევნო პრეზენტაციები და ის ჩვენთან არ მოვიდა თავისი შტაბიანად იქ მრავალფეროვნება ახლა წარმოდგენილი წამყვანების და ჩვენ მას მივედით შესაძლებლობა რომ ყველაფრისთვის თავად ეპასუხა წავე კითხვებისთვისაც ბუნებრივია მათ შორის მაგრამ ის ჩვენთან არ მოვიდა ამიტომ ჩვენ ეს შენიშვნა არ გვეხება მას პრიორიტეტი ქონდა სხვა ტელევიზიაზე შეიძლება ერთ-ერთ საზმაოზე გამოჩნდა სადაც თვითონ თქვა რომ დებატებში მივიდოდა თუმცა ეს ფორმატი მის რეიტინგს რომ ჩახედოთ ამ კონკრეტული ფორმატის ალბათ მიხვდებით რამდენად ეფექტური შეიძლება და ყოფილიყო მისთვისაც მათ შორის რაც ეხება ღირსებებს ითაუბრა ბატონმაშამ ოპონენტის ღირსებებზე თქვენ გნებავთ აერჩიეთ და თქვენი კანდიდატის ღირსებები დაიწყეთ გნებავთ პირველ რიგში ვიტყვი იმას რომ როდესაც მიდის საუბარი ბრძოლის მეთოდებზე ხა აქ ქართული ოცნების მხრიდან რებიც გაკეთდა და რა მეთოდებიც იქნა ნახევარი იქ ხა საერთოდ საუბარი ამას თუნდაც იგივე შავპიარეთ თუნდაც იგივე რაღაც არანორმალური რაოდენობით ბოტებზე რომელიც რაღაც საშინელებებს აკეთებენ და უამრავი ფეიკები იქნება ისე რომ ეს მამას შევეშვა თუ პირდაპირ თქვა იგივე ციგნი რომ მეც ქალბატონ სალომეს ხა ეს მოგონებული არ არის ხო მე მგონი პირდაპირ წერია რომ თქვა და თავის მართლება იმითიო საქართველოს დაბომბა ცხინვალი კი არა სააკაშვილმა დაბომბა ცხინვალი ეს არის სასაცილო იმიტომ რომ საერთაშორისო სამართალში არავის არ აინტერესებს ეს ყველაფერი ეს აბსოლუტური არაფრის მთქმელი რამე სააკაშვილმა და გახდა არჩეული პრეზიდენტი და შესაბამისად ეს არის საქართველოს
საქართველოს მიერ და როცა უკვე იმ შემთხვევაში თუ სალომე ზურაბიშვილი გახდება პრეზიდენტი, რის მე ნაკლებად მჯერა რა თქმა უნდა და ფიქრობ რომ შეუძლებელი არის უკვე ეს მისი განცხადება რომ წინა პრეზიდენტმა დაბომბა ცხინვალი და ოსეთის გენოციდია საუბარი აქ ძალიან დიდი ოსების გენოციდია საუბარი ეს პირდაპირ იძლევა სამართლებრივ ასე ვთქვათ საფუძველს იმისა რომ ვიღაცებმა წავიკითხოთ ახლა მეთქი ბატონო თუ გაქვთ შეგიძლიათ ნახოთ და იგივე ინტერესებში იგივე ძალიან თავის მართება რომ მან არ თქვა საქართველოს და თქვა სააკაშვილი ეს არის გათვლილი რაღაც ძალიან ისეთ თავისიანებზე რომ უბრალოდ რაღაცა ვიღაც გული მოიფხანონ ისედაც მხარდამჭერებმა თუმცა მე ამაზე არ მინდა რაღაც ერთადი აქცენტის გაკეთება და მით უმეტეს კიდე აპელირება იმაზე რომ აი მისი წასული ნიკო ნიკოლაძის შთამომავალია ეს რა თქმა უნდა სამწუხაროდ არაფერი პლუს არ მატებს არავის იმიტომ რომ ძალიან ბევრი ცნობადი ადამიანის შთამომავალი შეიძლება არ იყოს ღირსეული პრეზიდენტობის კანდიდატი და პირიქითაც შეიძლება იყოს ნახეთ რა გითხრათ ერთ-ერთმა დეპუტატმა რომ თქვენ ხართო მატროშკასავით რუსული მატროშკასავით იმიტომ რომ გრიგოლ ვაშაძეს შიგნით აქვს ეს მთელი სივრცე საიდან შეიძლება გადმოვიდეს ზუსტად ის ინტერესი რომელზეც თქვენ ეჭვი გაქვთ რომ სალომე ზურაბიშვილს აქვს მოდით პრეზიდენტის კანდიდატი რო იყო 90 წლის შემდგომ დაბადებული ეს თვითი კანონით თუ იქნება კი ბატონო ადამიანები რომლებიც ამ დროს უკვე ჩამოყალიბებული იყვნენ ყველას რაღაცა გავლილი და ამიტომ ეხა მაგაზე საუბარი თუნდაც ბოლო სალომე ზურაბიშვილის ბრიფინგი რომელსაც არაპირებდა და იგივე დარწმუნებული ვარ რომ ბიძინა ივანიშვილის მითითებით ჩაატარა თუ ეხა გაბრაზებული რო იყო იგივე ჟურნალისტებთან მისი აი ის ზურგით მოტრიალება რაც იყო ეხა მე ბატონ ლაშას მინდა უთხრა რომ ჟურნალისტებს როცა ვაბრალებთ რაღაცას ეს თქვენი ნება არის მაგრამ როდესაც რესპონდენტი ხარ თან პრეზიდენტობის კანდიდატი ხარ და აკეთებ იმას რომ ნებისმიერ კითხვაზე უბრალოდ ზურგით ბრუნდები მე მგონია რომ ეს პირველი შემთხვევა არ არის მისი ჟურნალისტებთან ურთიერთობის მსგავსი ფიქრობ რომ მოდი დაუბრუნდები ესეც გარკვეულწილად არის ნიშანდობლივი თუმცა მე ხა მომიწია რაღაც პასუხი საერთოდ შეიძლება მე მაინც მივიყვანა ჩემ აზრს ბოლომდე ვიტყვი მარტივ რაღაცას რომ ვერავინ დედამიწის ზურგზე ვერ დამარწმუნებს მე პირადად და ვერც ფიქრობ რომ უმრავლესობას დღეს საქართველოში რომ სალომე ზურაბიშვილი ის რომ 58 წერია და ის რომ დამოუკიდებელი კანდიდატი ქვია ის რაიმეთი არის დამოუკიდებელი და არ არის ასე ვთქვათ პირდაპირ ქართული ოცნების და კერძოდ ბიძინა ივანიშვილის აი პირდაპირი გაგრძელება ნებისმიერი მისი შეცვლილი აბსოლუტურად ერთ დღეს გაკეთებული განცხადება მეორე დღეს შეცვლილი განცხადება ყველაფერი ეს არის რა თქმა უნდა თავიდან ბოლომდე ქართული ოცნების მიერ დაგეგმილი და პირდაპირ მორჩილებაში არის შემიძლია ვთქვა რაც არის ძალიან ოცნებასთან ერთობაში რეალურად დამოუკიდებელი რო იყოს ხაზები აღარც არის რეალურად დამოუკიდებელი რო იყოს სწორედ ის ამორჩეველი ვინც არის ეს ეგრეთ წოდებული გაურკვეველი და შეიძლება ზუსტად დამოუკიდებლობისკენ წავიდოდნენ და მე მესმის რომ PR ნაბიჯი იყო დამოუკიდებლად სალომე ზურაბიშვილის მონათლა და 58 იქ რაღაც შექმნა ხო თითოთხიანის დატოვება და რაღაც ასოციაციების ფერების იგივე გადამღება ისე რომ ეს არის ქართული ოცნების კანდიდატია ჩვეულებრივი PR-ულად ვითომ დამოუკიდებელი ქვია და რეაქცია იყო ზუსტად ის რაც უნდა იყოს აი კალაძემ თქვა რომ ითით იმიტომ დაგვაკვდა ხმები რომ ეს დამოუკიდებელი კანდიდატი იყო აი რა თქმა უნდა სალომე ზურაბიშვილის პიროვნულმა გარკვეულმა რა ვიცი აი ნეგატიურმა განწყობამ განაპირობა ეს მაგრამ მე მაინც დარწმუნებული ვარ რომ სხვა სრულყოფილიყო კანდიდატი მეორე ტური მაინც იქნებოდა ბატონ ლაშას მინდა დაუბრუნდე აი კომუნიკაციის თემაზე საუბრობდა აქ აუდიტორიასთან მედიასთან სალომე ზურაბიშვილის თქვენი ოპონენტი აი მაინტერესებს თქვენ როგორ ფიქრობთ რამ წააგო არჩევნები კომუნიკაციის ფორმებმა აი მე დავთვალე სხვათა შორის და 2012-თან შედარებით მინუსია 9 მილიონზე მეტი ხმით ამ დროის მონაცემებით რაც აქვს დათვლილი ცესკოს და არ მგონია რომ ამაში დიდი შევიდეს ხომ ანუ 9 მილიონზე მეტმა საკუთარმა მომრჩეველმა მას ხმა აღარ მისცა ეს რამ განაპირობა არის თუ არა ამაში თავად სალომე ზურაბიშვილის კომუნიკაციის აი ამ ტიპის უნარები რასაც ჩვენ ხედავთ პირველ რიგში აქვე რესპონდენტის
პასუხზე პასუხს დავუბრუნდები. ასევე თქვენს დათანხმებაზე იმასთან დაკავშირებით სალომე ზურაბიშვილს ეშლება ასე თქვენ თქვით რომ არ მოვიდა უარი განაცხადა ტოკ-შოუში მონაწილეობაზე ასე შემდეგ. თქვენ იყავით მე მგონი იმ გადაცემაში, როდესაც გრიგოლ ვაშაძემ რუსული ორი სიტყვა ისროლა ჟურნალისტების და რესპონდენტების წინააღმდეგ. ბატონო, გრიგოლ ვაშაძემაც უარი განაცხადა სხვათა შორის. არა, ის იყო საშინელად უზრდელური და რუსულად ნათქვამი სიტყვები ჟურნალისტებთან მიმართ. მან მიიღო პასუხი. უზრდელური სიტყვები ქალბაუს სალომესაც არ შეგვიძლია. არ დაუკლია და ქართულად ვასაც ვერ მეთქვით უზრდელური ქართულად ერთ წუთში შეგმე გაცდიდით კლია. ბოდიში არც ერთხელ არ ჩაგეჭდა. და სამწუხაროდ მედიამ ნაკლები რეაგირება გააკეთა. როგორც ჩანს გრიგოლ ვაშაძე, რომელიც თავს თulis თავისთავად ერთი წუთი შეიძლება დამაცადოთ. მე მომართავს თქვენ ყავდათ მე დავასრულებ და მე მომართეთ. კარგი. აქვე გავაკეთებ რეაქციას, რომ მე აღარ შეგაწუხოთ. მე უბრალოდ აუდიტორისთვის ვიტყვი იმას, რომ ჩვენ იქ მას მივეცით პასუხი. შეგიძლიათ განაცხადოთ. მედიის სხვა საშუალებებს არ მიუწია არც ერთ რეაგირება ამასთან დაკავშირებით, როდესაც მან უზრდელურად, მაგრამ აქ მთავარი არის ერთი გრიგოლ ვაშაძე, რომელიც ქართულად ამბობს და რუსულადაც აძლევს ინტერვიუს, რომ ის ქართველია, მაგრამ თლიანად თავისი მენტალიტეტით ის რუსეთს ეკუთვნის და რუსულ კულტურაზე არის გაზრდილი და რუსი არის, რუსეთში ცხოვრები ქართველი არის და რუსი არის მენტალურად. ის როგორც კი ბრაზდება და როგორც კი აფექტურ მდგომარეობაში ვარდება, მას ქართულია ვერასოდეს ვერ წამოწდება. აუცილებლად რუსულად უნდა უპასუხოთ, იმიტომ რომ ის ვერ აკონტროლებს ამ შემთხვევაში და ინსტინქტი რასაც აძლევს, იმას ამბობს. ამაზე არავინ არ მისცა რეაგირება ქართულ მასმედიის საშუალებებით და სამწუხაროდ სალომე ზურაბიშვილთან დაკავშირებით აბსოლუტურად უსაფუძვლოდ ხდება პრორუსული სიარლიხის მიკრო, რომლის საფუძველი საერთოდ არავის არასოდეს არ აქვს. რაც შეეხება თქვენს კითხვას დაუბრუნდები ახლა კომუნიკაციასთან დაკავშირებით. ნებისმიერი მთავრობის ტენდენცია ყოველთვის არის ხოლმე მეტნაკლებად კლება და არასოდეს მატება თითქმის მსოფლიოს ნებისმიერ პოლიტიკურ პროცესებს, რომ გადავავალოთ თვალი. ეს არის დემოკრატია. გეთახვებით ამის გათვლები მეც გავაკეთე 2012-ში მე გახდით როგორც ზუგდიდში ისე ჩუღურეთის რაიონში ქართულ ოცნებას ვეხმარებოდი იმ პერიოდში და კარგად ვიცი როგორი იყო აქტივობა. ეს აქტივობა იყო 2012-ში დაფიქსირდა საერთოდ პიკი 91 წლის შემდეგ პიკი ამომრჩევლების აქტივობის და ეს ფაქტი არის, თუმცა რომ შევადაროთ 2013 წლის საპრეზიდენტო არჩევნებს, იმასთანაც შედარებით ქართული ოცნების მხარდამჭერების რიცხვი 400,000-ით შემცირდა და ეს არ არის პატარა, ეს დრამატული შემცირება არის. ჩემი აზრით ეს არის იმ ამომრჩევლის პასიურობა, რომელიც როგორც წესი მიდიოდა არჩევნებზე, მაგრამ გარკვეული პროტესტი არჩევნებში არ წასვლით აი ამ ფორმით იქნა გამოხატული. უკმაყოფილება სხვადასხვა მიმართულებებით, ალბათ მართლობა. ამაში რა წილია სალომე ზურაბიშვილის მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლების ნეგატივი აისახა სალომე ზურაბიშვილზე. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ხელისუფლების ხარდაჭერილი კანდიდატი არის და პირველ რიგში ეს არის გზავნილი საზოგადოების მხრიდან ხელისუფლების მიმართ, რომ ხელისუფლება სჭირდება უფრო მეტი გამოფხიზლება და ხელისუფლებას მართებს უფრო მეტი გამოფხიზლება, უფრო მეტი კომუნიკაცია საზოგადოებასთან, უფრო მეტი აღქმა და პულსზე ხელის დადების დაბრუნება, აი ეს, რომელიც ქართულ ოცნებას არ აკლდა პირველ წლებში, მაგრამ მოხდა ყოველთვის არის განლაგება რაღაც გარკვეულწილად, ყოველთვის არის გასული არჩევნები, ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები, სადაც უპირატესობა მოიპოვა ქართულმა ოცნებამ. ქართულმა ოცნებამ დღეს ხელისუფლებამ მის კანდიდატის მიმართ მხარდაჭერასთან დაკავშირებით მიიღო გზავნილი, მიღებულია ეს გზავნილი, ადეკვატურად არის აღქმული და დარწმუნებული ვარ, რომ ეს ცვლილებები განხორციელდება. უფრო მეტი კომუნიკაცია და უფრო მეტი მოსმენა საზოგადოებასთან. დაგიბრუნდებით ბატონ ლაშა. პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ იმ გადაცემიდან ამონალიძე, სადაც გრიგოლი იძახის, შეგიძლიათ პირად მე არ დავიწყებ ახლა აქ ჩემი ის არ არის. თავიდან ბოლომდე შეგიძლიათ ეს გადაცემა ნახოთ და სწორედ იმ ფრაზის მერაც გრიგოლი თავად ამბობს, რომ დიახ მე ჩემთვის ფაქტიოდ ეს ორი საქართველო და რუსეთი ერთი იყო და მე აგრძელებს და ამბობს იმას თუ რა შეიცვალა მასში და რაზე თქვა მან უარი ამის შემდეგ. ისე რომ შეგიძლიათ ჩემი რჩევა იქნება ინტერნეტით ნახოთ ეს. ორივე ნამუშევარი მაქვს ორივე. არა, თქვენ ინტერნეტში შეგიძლიათ ნახოთ, ლაშა ახლა ამბობთ იმას რომ არ ვიცნობ და გრიგოლ ვაშაძეს არ ვიტყოდი, კიდევ დავფიქრდებოდი. ზუსტად. კარგად ვიცნობ გრიგოლ ვაშაძეს და კარგად ვიცი მისი ორიენტი. ზურაბ, მეც ხო ბოდიში მოგიხადე რომ გაგაწყვეტ. ანუ მასთან მუშაობდით და მაშინ გადაწყდა. შეგიძლიათ თავიდან ბოლომდე ნახოთ ეს გადაცემა. უკაცრავად აი მინდა რომ ერთი კითხვა მოხდა დაგიბრუნდებით ახლა ესე იგი თქვენ ამბობთ რომ მასთან მუშაობდით და მას აქვს რუსული ორიენტირი მუშაობის დროს ნახეთ ეს? ბუნებრივია ვნახე ვიცი მისი მენტალიტეტი თავიდან ბოლომდე ჩამოყალიბდა და პირველ რიგში გრიგოლ ვაშაძე არ არის რუსული მატრიოშკა, გრიგოლ ვაშაძე უფრო ჩემთვის არის
800-იანი, რომელიც მზად არის რომ შემოიტანოს და შემოიყუროს გრიგოლ ვაშაძე არ არის არაფერი. საგარეო საქმეთა სამინისტროში მუშაობის პერიოდს. გრიგოლ ვაშაძემ პირველ რიგში რა გადაწყვეტილებას გაკეთა პირველ რიგში თუ გახსოვს გრიგოლ ვაშაძის პირველი განცხადება რაც გააკეთა მან თავისი გადაწყვეტილებით ვითომ თავისი გადაწყვეტილებით გაათავისუფლა თანამდებობიდან ყველაზე პროდასავლურია პროამერიკული ელჩი ჩვენი ირაკლი ალასანი. ეს იყო გრიგოლ ვაშაძის გადაწყვეტილება რომელიც კბილებით იცავდა მაშინ სწორედ საქართველოს გაეროში გახდა. გაეროში მე მგონი თავად წავიდა გაეროს ელჩობიდან არა გაეროს ელჩობიდან განცხადება ჰქონდა დაწერილი ირაკლი ალასანის მაგრამ გრიგოლ ვაშაძე მოვიდა საგარეო საქმეთა მინისტრად სწორედ იმ მოტივით რომ თითქოს მინისტრი გამოიცვალა მაშინ სააკაშვილმა ვერ აიტანა ალასანიას მიერ და განცხადების დაწერა და ვერ აიტანა ალასანიას წასვლა და ალასანიას პროტესტი ასე ვთქვათ ხელისუფლების მიმართ და მაშინ გათავისუფლდა ეკატყაშელაშვილი რომელიც საზღვარგარეთ გახდათ კონფერენციაზე საერთაშორისო კონფერენციაზე საფრანგეთში მან კონფერენციაზე ყოფნის დროს გაიგო რომ გათავისუფლებულია და დაინიშნა გრიგოლ ვაშაძე და მისი პირველი უმახიანი განცხადება იყო ირაკლი ალასანიას ვითომ გათავისუფლება მისი მხრიდან ირაკლი ალასანიას ბოლომდე და მოკლედ სწორედ ამ პერიოდში არის უამრავი ინტერვიუ გრიგოლ ვაშაძის რომ რუსეთთან ურთიერთობების დაალაგება და ასე შემდეგ მაშინ როდესაც რუსეთი ოკუპანტი გახდათ მისი პოზიცია იყო აბსოლუტურად სხვა რუსეთის ოკუპანტად გამოცხადებასთან დაკავშირებით და დიპლომატიური ურთიერთობის გაწყვეტასთან დაკავშირებით რუსეთთან მიმართებაში ის ყოველთვის ამბობდა რომ ეს იყო შედარებით არასწორი ნაბიჯი ეს ამას გეუბნებით შიდა საუბრებში მადლობა ეს მაინტერესებდა სწორედ რა იბრძვის მე გახდით იმ პერიოდში შეგახსენებთ საგარეო ურთიერთობა და კომიტეტის თავმჯდომარე მე არ გახდით ადამიანი რომელიც სხვისგან იგებდა რაიმე ამბებს მე გახდით საგარეო ურთიერთობა კომიტეტის თავმჯდომარე მაშინ იყო რომ მე განვაცხადე რომ არასწორი იყო გრიგოლ ვაშაძის დანიშვნა საგარეო საქმეთა მინისტრად როდესაც საქართველოს პრაქტიკულად საომარ მდგომარეობაში იყო და სწორედ მაშინ ვიყავი იძულებული რომ დამეყოლა პარლამენტი და მივიღე ეკონომიკის მინისტრი გულშინდელი ასე ვთქვათ პიარ ახალი გეგმა არის ესეთი რომ პირიქით შემოტრიალდეს ის და რაც სალომე ზურაბიშვილზე ფაქტიურად მოსახლეობის უმრავლესობა სწორედ აი აქვს გარკვეული უარყოფითი დამოკიდებულება პირველ რიგში რა თქმა უნდა იმის გამო რომ საქართველოს გამოაცხადა ამ ომის დამწყებად მე აბსოლუტურად მესმის ლაშას ხა პირად საუბრებში და შიგ და სამზარეულოში ახდებოდა ნებისმიერ ამის თქმა შეგიძლია ლაშა რა თქმა უნდა ამის უფლება თქვენ გაქვთ ამდენ მაყურებელს აქვს უფლება ეს დაიჯეროს ან არ დაიჯეროს რაც შეეხება მე გავაგზავნებ წერან გამოწვევებს თუ შეიძლება ხო რაც შეეხება მეორე მინდა ვთქვა რომ აქ ქალბატონ სალომეს ძალიან უზრდელური გამონათქვამები შეგიძლიათ ნახოთ ინტერნეტით გაცილებით უარესი ვიდრე ის რუსული გამოთქმა გიგო ვაშაძე მე ხო ვერ გავიმეორებ როგორ ძალიან არა ვერ ამბობ როგორ ვერ ვაბობ იტენში ნახეთ რაღაცაკანან ეხლა ამათო როცა იძახის ქალი პირაპირ ეთერში უკაცრავად არ გაკვდარაკი არა მაგრამ უნდა დავაწყო ხო მართავს ვამბობ თქვენ ხო გაქვთ ნანახი ქალისგან მით უმეტეს ძალიან უხერხულია ის ასასის იძახის და ძალიან ვთქვათ ეხლა კაცმა გაბრაზებული რუსულად გამოთქმა ყველას გვითქმავს მაგრამ ქალისგან მსგავსი გამოთქვა თან ქართულ ენაზე მე ნამდვილად არ გამიგონია ამ კონტექსტში ნუ გადაგვაქვს ამ კონტექსტში თუ გადაგვიყვანთ ვინ რა წამოსდა ეთერში ეს ძალიან შორს აგვიყვანს და არ ამგონია თან ეხა იმის საუბარი კიდევ ირაკლი ალასანიას განცხადება ქონდა დაწერილი და განცხადებები ქონდა გაკეთებული საკმაოდ ისეთი ჩემი აზრით სკანდალური როდესაც ის სახელმწიფო სტრუქტურაში იყო მაშინ მისი გადაყენება რამე პრობლემას უნდა წარმოადგენდეს არ ამგონია რომ მაშინ ეს რაღაცა სკანდალური ყოფილიყო მაგრამ ამასაც შევეშოთ აქ არის საუბარი ძალიან მარტივ რაღაცაზე აქ ციფრებზე მოიყვანე და მე აბსოლუტურად ვეთანხმები ეს ოპოზიცია ჯამში აიღო 800,000 ხმა დაახლოებით და ქართულმა ოცნებმა ამ ამოჩენებში აიღო 660,000 ხმა რაც არის ნახევარი იმისი რაც 2012-ში აიღო ამ 660,000-დან რამდენი არის დავალებული ადმინისტრაციული რესურსი ეხლა მით უმეტეს დამყოფი ხარ თანამდებობებზე და იცი ძალიან კარგად რომ ხელისუფლებაში მყოფი ნებისმიერი ხელისუფლება ამას რა თქმა უნდა იყენებს ძალიან კარგად აი ამ 600,000
200.000 ადამიანი რომელიც მივიდა არჩევნებზე, დაახლოებით ნახევარი მაინც არის ზოგი იძულებით, ზოგი დაშინებით და ზოგი სხვადასხვა მეთოდებით და პირდაპირ არჩევნებზე აშკარად არის სიები, სადაც ფულები წერია ვის რამდენი მისცეს. ისე რომ რეალური მხარდამჭერი აი იქ ვინც თავისი ნებით მივიდა, ეს არის დაახლოებით ალბათ 350-50 რაც არის ძალიან ცუდი ამ ხელისუფლებისთვის და როცა ვიძახით რომ მათ გააკეთეს რაღაც დასკვნა, უკაცრავად დასკვნა გააკეთეს რა რომ ჩვენ პიარი არ ვივარგოდაო. ფაქტიურად დასკვნა ეს იყო, რომ ჩვენ არ გვივარგოდა პიარი, ის კი არ არის პრობლემა, რომ იქ პროკურატურა თავიდან ბოლომდე ჯიბეში უდევდა, ის კი არა, რაც პრობლემა იყო წინა ხელისუფლების დროს და სასამართლოს თავიდან ბოლომდე აკონტროლებენ და იქ თქვა გამოდის ბიძინა შეიძახეს რომ რატო უნდა დასაჯო ფარცხალაძეა თან თიროიზო მისი დასაჯელი და დასაჯელი ყოფილა ანუ ეგეც კიდე ცალკე თემაა და ყველას გამორჩა რომ ის მის თავზე იღებს ანუ ის თulis რომ ის არის ვისაც შეუძლია ვიღაცა დასაჯოს ან არ დასაჯოს ეს არ არის პრობლემა ყოფილა ცუდი პიარი თურმე პიარი არ გვივარგა და იმიტომ მას ეს ამ დროს თუ დღემდე ქართული ოცნებას რაღაცით თავი უკავია სწორედაც რომ პიარია სწორედაც რომ პიარია და ანტიპიარი მისი და აი 9 წლის захელი რომელიც აღარ ამართლებს, აღარ მუშაობს, იმიტომ რომ ამ 6 წლის მანძილზე დაინახეს რომ ყველა ის ბრალდება რომლებიც იყოს მოპავლულ ლარზე, თქვა შე ეკონომიკის მინისტრი ბრძანდებოდეთ იმაზე რომ სამი თეთრი უნდა ღირებული იყო, რაღაც აი ბევრი ჩამონათვალი იყო, ხო რომ აი ეს ყველაფერი უნდა იყოს. ყველაფერი გამოდიოდა ტყუილი და ამ 6 წლის მანძილზე ამ ხალხს ნახა რომ ის 9 წლის захელი რომლის შეცდომების დღეს იგივე გრიგოლ ვაშაძე ამბობს, აი ნახეთ ორი პოზიცია თქვა. ერთი გრიგოლ ვაშაძე ამბობს, რომ მოდი დავივიწყოთ, ვიყოთ ორიენტირებული მომავალზე და ერთხელ და სამუდამოდ დამთავრდეს ეს პოლარიზაცია და ასე შემდეგ და პარლამენტის თავმჯდომარე გამოდის და იძახეს ამდენჯერაც თავს ჩამოყოთ, ამოყობ იმდენჯერ ჩაქცხებ თავში და მეორე დღეს ამბობ, რომ ჩვენ ევროპულ PR კამპანიას ვაწარმოებთ და თქვენ რაღაცებს აქ იმერჩობით, არის რაღაც სულეული ბრალდებები და რა ვიცი, მე მგონია რომ ამოიც არჩევნის შორს ქართულმა ხალხმა ძალიან სწორად მე ვსვი ვიძახი 12 წელს რა თქმა უნდა რომ წინა ხელისუფლება უნდა წასულიყო ორი აზრი არ არსებობს ამისი უნდა შეცვლილიყო თუმცა მოლოდინი ხალხს რომ ეს მოვიდოდა და ესეთი მოდიოდა ნამდვილად არ ქონდა ამის ბატონ ლაშა აი სამოქალაქო დაპირისპირების თემა წამოწია ქართულმა ოცნებამ რომ თუ კი დაბრუნდება ხელისუფლებაში თუმცა ეს არ ნიშნავს პრინციპში ხელისუფლებაში დაბრუნებას ხომ სააკაშვილის თუ კი ვაშაძე გახდება პრეზიდენტი ერთ ინსტიტუციაზე საუბარი და სხვა პიესზე მაგრამ რაკიღა იგივე პარტიას წარმოადგენს ბუნებრივია ლოგიკურია რომ თქვათ ეს მიეწეროს თქვათ ამასაც სამოქალაქო დაპირისპირების პროგნოზს აკეთებს ქართული ოცნება. თუ კი ეს ასე მოხდება, რამდენად რეალისტურია და საფუძვლიანი როგორ ფიქრობთ ის შიშო? ნინო, მე წერან თქვი რომ გრიგოლ ვაშაძე ჩემთვის არ არის რუსული მატრიოშკა მხოლოდ. რომელშიც შიგნით შეიძლება გამრავლდეს კიდე სხვა ვიღაცები მის სახით. ის არის სტროასცხენი, რომელიც შემოვა და მან შეიძლება დაგვაბრუნოს იმ პერიოდში და მე დღეს მოვდივარ თქვენთან ტელევიზიაში ბადრი პატაკაშვილის საფლავიდან დღეს ბადრი პატაკაშვილის დაბადების დღე არის 31 ოქტომბერი ის 63 წლის უნდა გამხდარიყო 52 წლის ასაკში გარდაიცვალა ჩვენ ყველა ნახეთ ის შემაზრზენი ამაზრზენი კადრები როგორ იგეგმებოდა ბადრი პატაკაშვილის სიკვდილი ერთი წუთი ბადრი პატაკაშვილის სიკვდილი იგეგმებოდა და მე არ მინდა ხელისუფლებაში ვიხილო სახელმწიფო მეთაურად იმ იდეოლოგიის მატარებელი ადამიანი რომელიც კვლელობებს გეგმავს მე არ მინდა ვიხილო გირგულიანის კვლელები უკან და მე არ მინდა სამოქალაქო დაპირისპირება ვიხილო ჩემ ქვეყანაში ჩემი ყველა განცხადება წლების განმავლობაში თქვენ იცით რომ არის ყოველთვის მოწოდება მშვიდობისკენ ერთობისკენ დაცხრომისკენ და მრავალი განცხადება პირდაპირ ეთერით გამიკეთებია როდესაც აზურთებულა ხოლმე სამოქალაქო რაღაც დაპირისპირების ნიშნები ყოფილა ამასთან დაკავშირებით სწორედ ის რომ გრიგოლ ვაშაძის მოსვლა ხელისუფლებაში იქნება სამოქალაქო დაპირისპირების საბაბი იმიტომ რომ ამ ქვეყანაში სულ ცოტა 5000 ადამიანი მაინც არის რომელიც არ დაუშვებს ასეთი ადამიანების მოსვლას ხელისუფლების და სახელმწიფოს თავკაცად უკაცრავად არჩევნებში გაიმარჯვებს პარტია და 5000 კაცი არ დაუშვებს მის მოსვლას არჩევნებში ვერ გაიმარჯვებს უფრო მეტი 800000 ადამიანი ამის წინააღმდეგი არის იმ იდეოლოგიის გამოვა აუცილებლად მეორე ტურში სწორედ 800000 თქვენ ახლა მიდით თქვენ ახლა გინდათ რომ დააშინოთ ამორჩეველი არეულობას მოაწყობთ შეგიძლიათ მე არეულობას მე კიდევ 500000 კაცი მოაწყობს არეულობას მე ხაზგასმით ვამბობ აბა რაც ლაპარაკობ მუდმივად ჩემი ნებისმიერ
ნებისმიერი გამოსვლა, მათ შორის პირდაპირ ეთერში ტელევიზიით, თუ ნებისმიერი განცხადება წერილობითი მუდმივად არის დაკავშირებული ვნებათაღელვის ჩაცხრომასთან, მუდმივად არის დიალოგთან დაკავშირებული და დიალოგის მოწოდება. ვერ ნახავთ ჩემს ვერცერთ მოწოდებას ვერასოდეს და ვერც მომავალში ვერ ნახავთ. ვერც წარსულში, ვერც აწმყოში და ვერც მომავალში. მაგრამ როდესაც გრიგოლ ვაშაძე წარმოადგენს იმ ხელისუფლებას, რომელიც ბადრი პატარკაშვილის ყველობას გეხავდა, მე არ მინდა. ჯერა რა თქმა უნდა რომ ჯერა. რა თქმა უნდა რომ ჯერა. თქვენ არ გჯერათ? თქვენ ფაბრიკაცია? ის რაღაც ფაბრიკაცია, რაღაც ფაბრიკაცია იყო? უკაცრავად მაჩალიკაშვილი ფაბრიკაცია. გრიგოლი თავ ხელისუფლება მიმდინარეობს. ადმიდა მოვიდეს, მაგრამ მაჩალიკაშვილის ხელისუფლება გდება. აკაცი მოდოდა, ერთი წელიწადი მიმდინარეობს. ხდება ასეთი რაღაცა დარწმუნებული ვარ და დამნაშავეები დაიჯდება. მაგრამ ჩვენ ვნახეთ შედეგები, როდესაც დამნაშავეები დაჯილი მანახეთ. ბადრი პატარკაშვილის კვლელობების დამგეგმარება ჯერ დაჯილები არ არის. ბადრი პატარკაშვილის კვლელობა ისე ვიქახართ. ხონდა რაღაცა საბაზრთან ხონდა მრავალი სხვა უნდა არჩევნების კვლელები დაჯილიანი. ვისაც რამდენი წელი გაიცელა რომ დედის გარეთ ყოფნა დაჭირდა ამას ყველაფერს. უკაცრავად რამდენი ხანში ის ადამიანი პოლიციელი დაიჭირეს ბუტარობაქიძის დედამ დღეს შექმნა სალომე ზურაბიშვილის მხარდამჭერი და გარდაცვალების პრობლემა შექმნა მხარდამჭერი, მაგრამ უკაცრავად ის ადამიანი პოლიციელი ვინც ბუტარობაქიძე მოკლა ის დაისაჯა. იყო გარკვეული კითხვები 6 წელი იყო. ბატონო 6 წელი იყო იმის გამოსაძიებლად და დაიდოს კი ბატონო. ვინმე მოარყოს ვინმე როდესაც ესე იგი მაჩალიკაშვილი გრიგოლ ვაშაძე მიმდინარეობს პროცესი და დავეცავთ ამ პროცესს გრიგოლ ვაშაძემ რაც თქვა ყველა შეიწყალებს იმას ვიზეთ სისხლის სამართლის საქმე გრიგოლ ვაშაძემ განაცხადა ზუსტად ის და კი ანუ გრიგოლ ვაშაძე არის ადამიანი რომელიც მოდის არევისთვის გეტყვით ძალიან მარტივად ვითარების ძალიან მარტივად ნუ დაგვარწმუნეთ სხვა რამეში ძალიან მარტივად გეტყვით ბაჭალა ხალაიამ დღეს გააკეთა განცხადება რომით არაპირებს არანაირ შეწყალებას ის მოიხდის წელიწადი და რაღაც გარკვეული დარჩა და ის გამოვა. მაგრამ გედიმონ ფოფხაძის მიერ ნათქვამი, თუნდაც იგივე სამოქალაქო ომზე საუბარი და იმაზე საუბარი, სხვა შორის იგივე ბაჩუახალაიას ნათქვამი არ მაინტერესებს, ხვანია თუ მართალია, მაინც ციხეში უნდა იჯესო. ამ იდეოლოგიით და აი ეს ხალხი და რამოს მიტყვა, სიტყვას აქ საუბრობთ, მაგრამ დამამთავრებიეთ. როდესაც ესე იგი ეს ხელისუფლება როცა ეს ხელისუფლება ჩაიდეს რაღაც დანაშაულს არის რომ დაველოდოთ გამოძიებას მაგრამ როცა იმ ხელისუფლების დროს რაღაც ჩადენილი გამოძიების დაუძებაზე კი არა საუბარი ის გადაწყვეტილი ამბავი რომ ესე არის დაველოდოთ გამოძიებას მაშინ რობაქიძის საქმეზე დამნაშავე იქ დაждდა ციხეში მე აქ ჩამჯდები ციხეში არ მინახავს არავინ სალალიძის მკვლელების ხელის დაფარებელი მე სასამართლოს კოდექსი 9 თვე არის გამოძიების ვადები და მე სასამართლო საქმეები ვიცი 9 თვე კი არა 23 წელია გასული მიმდინარეობს სასამართლო დარწმუნებული მათ შორის არ არის ერთი წუთი მათ შორის ჩემი მოთხოვნაც არის როგორც სამოქალაქო საზოგადოებიდან რომ მაჩალიკაშვილის საქმე გაირკვეს და აბსოლუტურად ყველაფერი დაიდოს ბუნებრივია რომ ეს დაკვეთა საზოგადოების და ეს დაკვეთა უნდა შეასრულოს ხელისუფლება ისევე როგორც სასამართლო ადამიანი ვერ ვნახე გამოძიება ვერ ვნახე საერთოდ ნება იმისი რომ ამის გამოძიება იყო საჭირო აუცილებელია უკაცრავად სამი ტერორიზმზე იყო პირიქით იქით კი მამას ტერორისტიაო იძახდა საზოგადოება და ის ხალხის სხვადასხვა საზოგადოება არ იძახდა ამას იყო გარკვეული განცხადების ხარდამჭერი საზოგადოება ვერ დადასტურდა ნუ მიაკრავთ ყველა სოცნების ხარდამჭერი საზოგადოებას რომელიც გამოძიება სასამართლო პროცესი უფრო მეტი სასამართლო პროცესი რომელიც ხოდა სასამართლო პროცესი მიმდინარეობს ვის მიმართ მე არ ვარ იურისტი რომ ჩავხუროთ ამის მიმართ ფაქტია ვიცი რომ გუშინზე იყო სასამართლო ნაპოვნი რომ არ არის მკვლელი ამაზე საუბარი რომ წინა ინსტანციამ თქვა სასამართლომ რომ იქ არ ყოფილა ბუნებრივია არის მეორე ინსტანცია მიმდინარეობს და მე დარწმუნებული ვარ თუ არა და საზოგადოებიდან ბუნებრივია მიღებული იქნება ის პასუხი რა პასუხიც ეკუთვნის ასეთ გამოუძებელ საქმეებს კარგით ჩვენ პრაქტიკულად აღარ დაგვჭირდა დრო თუმცა მაინც მინდა აი ბოლოს ნახევარი წუთის შესაძლებლობა მოგცეთ ბატონ ლაშა სალომე ზურაბიშვილი მეორე ტურამდე რა უნდა შეცვალოს თქვენი რეკომენდაცია როგორი იქნება რომ აი ამ ხმების ნაწილი მაინც ამოიღოს ალბათ გაჭირდება 9 მილიონის უკან და მე არ გახლავთ არც ერთ
პარტიის წევრი, არც არასოდეს ყოფილი რომელიმე პარტიის წევრი. მე ვარ სამოქალაქო საზოგადოება, რომელმაც იცის და ერთ-ერთი ადამიანი, რომელიც იცის რომ სალომე ზურაბიშვილი და ზუსტად იცის მისი პრიორიტეტები, ვიცი რისთვის არის ის სასარგებლო, როგორც ქვეყნის შიგნით სტაბილურობისთვის, ისე საგარეო სტაბილურობის, საგარეო ფაქტორების დასტაბილურებისთვის და საერთაშორისო ურთიერთობებისთვის ქვეყნის, მაგრამ ასევე ვიცი რა პრობლემები შეიძლება მოიტანოს გრიგოლ ვაშაძის პრეზიდენტობა. ასევე ვიცი ის უარყოფითი შედეგები და უფრო მეტი, გაცილებით უფრო მეტი უარყოფითი შედეგები, ვიდრე შეიძლება სატელევიზიო ეთერი ამას ყველაფერს ეყოს და მოხმარდეს, ამიტომ ჩემთვის და იმ ადამიანების მოწოდება არის ჩემი მხრიდან, ვინც ჩემს სიტყვას ენდობა, რომ როდესაც იქნება არჩევნების დღე, მეორე ტურის დღე, ხმა მისცეს სალომე ზურაბიშვილს და არა უთხრას გრიგოლ ვაშაძის პრეზიდენტობას ამ ქვეყანაში, ასევე მინდა მოუწოდო ყველა იმ ადამიანს, რომელიც ოცნების სათავეებთან ედგა 2012 წელს. იბრძოდა და დღეს არის გაჩუმებული. დღეს არის დრო სამოქალაქო აქტივობის და თქვენ უნდა გამოიჩინოთ ყველა სამოქალაქო აქტივობა. ნუ ხართ ნაწყენები, ნუ ხართ ხელებ ჩამოყრილები. გამოიჩინეთ სამოქალაქო აქტივობა, მოუწოდეთ თქვენს ოჯახებს, თქვენს სამეგობროს, რომ მოვიდნენ არჩევნებზე ისევე როგორც ეს იყო 2012, იმიტომ რომ 2012 არის დღესაც ჩვენთვის. გია, როგორ ფიქრობთ, იმუშავებს თუ არა და ფიქრობთ თუ არა რომ მაინც საზოგადოება როდესაც დაფიქრდება რომ შემდეგ შემთხვევით სააკაშვილი უკან ხომ არ ბრუნდება, დაგაკეთება თაისმები რაც აიღეს. ახალი სტრატეგია არის, რომ პირიქით რასაც აბრალებდნენ, სულ ესე იყო, ხო, ყოველ შემთხვევაში რასაც თვითონ აპირებდნენ, სხვა აბრალებენ ხოლმე და ეხლა პირიქით გადმოიწყო რა ის პროფესიონალობაზე და ულოცავ ახალ სტრატეგიას. ქართული ოცნების მეორე ტურისთვის სტრატეგია არის უფრო მეტად უნდა ივაშკაცოს სუსმა, უფრო მეტი მეტი მობილიზება უნდა შევძლოთ ამომრჩევლის. ის კი არ იძახიან რომ გამოვასწოროთ შეცდომა და ვაღიაროთ რაღაც. არა, მობილიზება უნდა შევძლოთ მეტი. იქნებ ფიქრობენ რომ დაარწმუნონ ამომრჩეველი რომ ეს ისევ ისოცნება რომელიც გადის სამი თეთრი, მაშინ უნდა ურეკში დაარიგო სოლარიუმებით, რაღაცები უნდა გააკეთო, რაც დაპირება იყო. არ აკეთებ ამას და გამოდიხარ და არც იმას აქვს ფაცხალაძის მიმართ გიჭო. პირდაპირ კადრები არსებობს ადამიანს როგორც ამ საქმეს საერთოდ გამოკითხვაზე ყავდათ, ვინ ვის ყავდა, მაშინ გამოკითხვაზე კიდე არა კაცშვილი მარიცი. უამრავი რაღაცა ხდება და პასუხი არის ხოლმე დაველოდო გამოძიებას და ის კანონპროექტები მარიხუანასთან დაკავშირებით სხვადასხვა ხელ აშამძანა რომ იცი რომ თქვენ იმას ჯერა იმისი რომ თქვა თუ იმას მომუნდა ბიძინა ივანიშვილს ამის გაკეთება და გადაიდო უკაცრავად გადაიდო აი ეს არის დღეს ითხოვდა სწორედ ერთ-ერთი დეპუტატი ჩინიზმია როცა ხალხს ეუბნები რომ არჩევნების მერე განვიხილავთ მას მანამდე რაც ეუბნებიან იცით რომ მოთხოვდით რომ ეხლა არჩევნების წინ არ გვაწყობს ეს დღეს სხვა შეიძლება პარლამენტის მარიხუანას უბრუნდები საქართველოს სალომემ დააფიქსირა თავის პოზიცია ბიძინა ივანიშვილმა ბრძანა რომ ეს არის მისი ინტერესი. მეგეუნებთ რა ბრძანა ქალბატონი სალომე ჯერათ რომ ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი რამით მის ნამდვილად წავა რომ არც ერთი თავისი განცხადება არასოდეს არც ერთი თავისი განცხადებას არ გადაუულია. არ გადაუხოვია. მე ვიცი ეს ქალბატონი. კი ბატონო ძალიან კარგი თუ პროგრამის იგჯერათ ხალხის გადასაწყვეტი ყველაფერი მე მოთ ერთი რაღაცი მინდა ვთქვა რომ ის ცინიზმი დღესაც იყო სხვადასხვაისო ჩვენო ეს ვნებს არჩევნებს და დროებით გადავდეთ არჩევნების მერე განსახილულად ეს საკითხი. აი ამაზე მეტი ცინიზმი რა უნდა იყოს ქართული ოცნების დეპუტატების მხრიდან ხალხის მიმართ, რომ პირდაპირ უნდა გატყუებთ ეხა დროებით გავჩერდებით, მაგრამ რო ჩაივლის მე და აირჩევთ იმას ვინც ჩვენ გვინდა, მე განვახრებთ მაგას. აი ამას ეუბნებიან, ხვდებით და ამათ უნდათ რომ არჩევნები მოიგონ იმ კანონიერად და ისე რომ დაიცვან ყველა წესი და დაიცვან რიგი. რა თქმა უნდა იქნება გაყალბების უფრო მეტი ის მე მგონია რომ ამის საშუალებას არც საზოგადოება და არც პოლიტიკური პარტიები არ მისცემენ ქართულ ოცნებას. ჟვანია გია ჭანტურია იყვნენ ჩვენთან ერთად პოლიტმეტრი დღეს ამით დასრულებული ჩვენ თქვენ შევხვდებით უკვე პარასკევს ჩემს კოლეგებთან ერთად პროექტში პირველი. მადლობა.